მოციქულთა საქმეები თავი პირველი პირველი წიგნი თეოფილე შევადგინე ყოველივე იმის შესახებ რისი კეთება და სწავლებაც დაიწყო იესომ იმ დღემდე ვიდრე ამაღლდებოდა სულიწმიდით აძლევდა დავალებებს მოციქულებს რომლებიც ამოირჩია რომელთაც ცოცხლად წარუდგა თავისი ტანჯვის შემდეგ მრავალი სარწმუნო ნიშნით იგი 40 დღეს ეჩვენებოდა და ღმერთის სამეფოზე ელაპარაკებოდა მათ. შეკრიბა ისინი და დაავალა. იერუსალიმს ნუგაშორდებით, არამედ დაელოდეთ მამის მიერ აღთქმულს, ჩემგან რომ მოისმინეთ. რადგან იოანე წყლით ნათლავდა, თქვენ კი არც თუ მრავალი დღის შემდეგ მოინათლებით სულიწმიდით. ამიტომ შეკრებილნი ეკითხებოდნენ მას. უფალო, ამ დროს ხომ არ აუდგენ ისრაელ სამეფოს? უთხრა მათ, თქვენი საქმე არ არის დროების ან ვადების ცოდნა, რომელიც მამამ დაადგინა თავისი ხელმწიფებით. არამედ თქვენ მიიღებთ ძალას, როცა გადმოვა სულიწმინდა თქვენზე და იქნებით ჩემი მოწმენი იერუსალიმში, მთელ იუდეასა და სამარიაში და დედამიწის კიდემდე. ეს თქვა და მათ თვალწინ ამაღლდა და ღრუბელმა მოაფარა მათ თვალთაგან. მისცა დამაღლებას რომ უყურებდნენ, აჰა, ორი კაცი წარუდგა მათ თეთრ სამოსელში. უთხრეს, გალილეველო კაცებო, რას დგახართ და შეხურებთ ზეცას? ეს იესო, რომელიც თქვენგან ამაღლდა ზეცად, ისევ მოვა იმ გვარადვე, როგორც სიხილეთ ზეცად ამავალი. მაშინ დაბრუნდნენ იერუსალიმში ზეთის ხილისად წოდებული მთიდან, იერუსალიმის ახლოს, შაბათის გზის მანძილზე რომ მდებარეობს. შესვლისთანავე ავიდნენ ზედა ოთახში, სადაც იყვნენ გაჩერებულნი ისინი, პეტრე და იოანე, იაკობი და ანდრია, ფილიპე და თომა, ბართლომე და მათე, იაკობ ალფესძე და სიმონ ზილოტი და იუდა იაკობისა. ყველანი ერთსულოვნად გამუდმებულ ლოცვა-ვედრებაში იყვნენ დედაკაცებთან, იესოს დედასთან, მარიამთან და მის ძმებთან ერთად. იმ დღეებში ადგა პეტრე შეკრებილ ძმებს შორის. სულ 120-მდე კაცი იქნებოდა და თქვა: კაცნო, ძმანო, უნდა ასრულებულიყო წერილი სულიწმინდამ დავითის პირით, წინასწარ რომ თქვა იუდაზე, იესოს შემყრობელთ რომ წარუძღვა წინ, ვინაიდან იგი ჩვენ შორის იყო ჩარიცხული და წილი შეხვდა ამ მსახურებისა. ხოლო მან უმართლობის საზღაურით შეიძინა მიწა და ძირს რომ დაენარცხა, შუაზე გასკდა და მთელი შიგნეულობა გადმოეყარა. ცნობილი გახდა ეს იერუსალიმის ყველა მკვიდრისთვის, ასე რომ მათ საკუთარ ენაზე იმ მიწას ხაკალდამა, ანუ სისხლის მიწა ეწოდა. ვინაიდან წერია ფსალმუნთა წიგში: გატიალდეს მისი სახლკარი, ნუ იქნება მასში მკვიდრი და მისი მსახურება სხვა მიიღოს. ამგვარად საჭიროა, რომ ერთი იმ კაცთაგანი მუდამ თან რომ გვახდნენ, როცა ჩვენ შორის მიმოდიოდა უფალი იესო, იოანეს ნათლის ცემიდან მოყოლებული, ჩვენგან მისი ამაღლების დღემდე შემოგვიერთდეს, რათა ჩვენთან ერთად გახდეს მისი აღდგომის მოწმე. და დააყენეს ორნი, იოსები, ბარსაბად წოდებული, რომელსაც იუსტოსი შეარქვეს და მატათია. ილოცეს და თქვეს: უფალო, ყველას გულთან ხილველო, ვიჩვენი ამ ორთაგან ერთი, რომელიც ამოირჩიე, რომ მიიღოს ამ მსახურებისა და მოციქულობის ადგილი, რასაც გამოაკლდა იუდა, რათა წასულიყო თავის ადგილზე. ყარის წილი და მატათიას ერგო წილი, ის მიეთვალა 11 მოციქულს. თავი მეორე. 40-ე დღის ზეიმა რომ მოაწია, ყველანი ერთად იყვნენ. მოულოდნელად ხმაური გაისმა ზეციდან. თითქოს ძლიერმა ქარმა დახბერაო და აავსო მთელი სახლი, სადაც ისხდნენ. და ეჩვენათ მათ განყოფილი ენები, როგორც ცეცხლოვანი და სათითაოდ დაიბანა თითოეულ მათგანზე. ყველანი აღივსნენ სულიწმიდით და იწყეს ლაპარაკი სხვადასხვა ენებზე, როგორც სული ამეტყველებდა მათ. და იმყოფებოდნენ მაშინ იერუსალიმში იუდაველნი, ღვთისმოშიში კაცები, ცისქვეშეთში მყოფი ყველა ერიდან. როცა ეს ხმაური გაისმა, ბევრმა მოიყარა თავი და შეშფოთდა, რადგან თითოეულს ესმოდა, როგორ მეტყველებდნენ ისინი,
მის საკუთარ ენაზე. ყველანი გაუცდნენ და გაკვირვებულნი ამბობდნენ. განაეს ყველანი, ვინც ლაპარაკობენ, გალილეველები არ არიან. როგორ გაგვესმის თითოეულ ჩვენგან საკუთარ ენაზე, რომელშიც ვიშვით. პართემელები და მიდიელები, ელამელები და შუამდინარეთის, იუდეის, კაბადოკიის, პონტოსა და აზიის მკვიდრნი, ფრიგიისა და პამფილიის, ეგვიპტისა და კვირინეის მხარეს მდებარე ლიბიის ოლქების და რომიდან ამოსულნი, როგორც იუდეველები, ისე პროზელიტები, კრეტელები და არაბები ვუსმენთ, ჩვენიანებით რომ ლაპარაკობენ ღვთისდით საქმეებზე. ყველა გაუცებული იყო, საგონებელში ჩავარდნენ და ერთმანეთს ეკითხებოდნენ. ნეტა რას ნიშნავს ეს? სხვები კი დაცინვით ამბობდნენ, მაჭრით არიანო მთვრალები. ხოლო პეტრე თერთმეტთან ერთად წამოდგა, ხმა იმაღლა და უთხრა მათ: იუდეველნო და იერუსალიმის ყველა მკვიდრო, და ეცნობილი იყოს ეს თქვენთვის, ყური დაუგდეთ ჩემს ნათქვამს. ვინაიდან მთვრალები არ არიან ისინი, თქვენ რომ გგონიათ, რამე თუ დღის მესამე საათია ახლა, არამედ ეს ითქვა წინასწარმეტყველ იოელის მეშვეობით. იქნება უკანასკნელ დღეებში, ამბობს ღმერთი, რომ ჩემი სულისგან გადმოვყრი ყველა ხორციელზე და იწინასწარმეტყველებენ თქვენი ძენი და ასულნი. თქვენი ჭაბუკნი ჩვენებებს იხილავენ და თქვენს მოხუცებულებს სიზმრები დაესიზმრებათ. ჩემს მონებსა და მხევლებზეც გადმოვყრი იმ დღეებში ჩემი სულისგან და იწინასწარმეტყველებენ. ვუჩვენებს სასწაულებს მაღლა ცაში და ნიშნებს დაბლა დედამიწაზე, სისხლს, ცეცხლსა და კვამლის ბოლქვებს. მზე წყდიადად იქცევა და მთვარე სისხლად, სანამ დადგებოდეს უფლის დღე, დიადი და ბრწყინვალე. და იქნება, ყოველი, ვინც მოუხმობს უფლის სახელს, გადარჩება. ისრაელის კაცნო, ისმინეთ ეს სიტყვები. იესო ნაზარეველი, კაცი ღვთისგან თქვენთვის დამოწმებული, ძალით, სასწაულებით და ნიშნებით, ღმერთმა რომ მოახდინა მისი მეშვეობით თქვენ შორის, როგორც თვითონვე იცით, იგი ღვთის ჩანაფიქრით და წინასწარცოდნით გადმოგეცათ, თქვენ კი ურჯულოთა ხელით ჯვარსაცვით და მოკალით. მაგრამ ღმერთმა აღადგინა იგი და შეხსნა სიკვდილის ბორკილები, რადგან შეუძლებელი იყო სიკვდილს დაეკავებინა იგი, ვინაიდან დავითიც ამბობს მასზე: ყოველთვის ჩემს წინაშე ვხედავდი უფალს, რადგან ის ჩემს მარჯვნივაა, რომ არ შევდრკე. ამიტომ გაიხარა ჩემმა გულმა და ამღერდა ჩემი ენა, ჩემი სხეულიც კი იმედში განისვენებს, რადგან არ მიმატოვებს მკვდართა სამყოფელში და ხრწნილებას არ ახილვინებს შენს წმიდაც. შენ შებაცნობინე სიცოცხლის გზა და სიხარულით მავსებ შენს თანდასწრებაში. კაცნო, ძმანო, პირდაპირ უნდა გითხრათ მამამთავარ დავითზე, რომის გარდაიცვალა და დაიკრძალა, და მისი სამარხი ჩვენ შორისაა ამ დღემდე. მაგრამ ის წინასწარმეტყველი იყო და იცოდა, რომ ღმერთმა შეჰფიცა, მისი საზარდულის ნაყოფი დაესვა მის ტახტზე. მან წინასწარ ხედვით თქვა ქრისტეს აღდგომაზე, რომ არ იქნებოდა მიტოვებული მკვდართა სამყოფელში და მისი ხორცი არ იხილავდა ხრწნილებას. ეს იესო აღადგინა ღმერთმა, რისი მოწმენიც ვართ ჩვენ ყველანი. ამგვარად ამაღლდა იგი ღმერთის მარჯვნივ, მამისგან სული წმიდის აღთქმა მიიღო და მოჰფინა იგი, რასაც თქვენ ცხედავთ და ისმენთ. რადგან დავითი არ ამაღლებულას ეცად, თვითონვე ამბობს: უთხრა უფალმა ჩემს უფალს, დაჯიქი ჩემს მარჯვნივ, ვიდრე დავამხობდე შენს მტრებს შენს ფერხთა სადგამად. მაშინ მტკიცედ იცოდეს ისრაელის მთელმა სახლმა, რომ ღმერთმა გახადა უფლად და ქრისტედ ეს იესო, რომელიც თქვენ ჯვარსაცვით. ეს რომ მოისმინეს, გულზე მოხვდათ და ჰკითხეს პეტრესა და დანარჩენ მოციქულებს: როგორ მოვიქცეთ, კაცნო, ძმანო? ხოლო პეტრემ უთხრა მათ: მოინანიეთ და ყოველი თქვენგანი მოინათლოს იესო ქრისტეს სახელით, ცოდვების მისატევებლად, და მიიღებთ სული წმიდის ნიჭს, რადგან თქვენ გეკუთვნით აღთქმა და თქვენ შვილებს და ყველა შორეულს, ვისაც კი მოუხმობს უფალი, ჩვენი ღმერთი. და მრავალი სხვა სიტყვითაც უმოწმებდა, შეაგონებდა და ეუბნებოდა.
გადაირჩინეთ თავი ამ გახრწნილი თაობისგანო. ამრიგად, ვინც მიიღო მისი სიტყვა, კიდეც მოინათლა და 3000-მდე სული შეემატათ იმ დღეს. და გამუდმებით მოციქულთა მოძღვრებაში, მოზიარეობაში, პურის გატეხვასა და ლოცვაში მკვიდრობდნენ ისინი. ყოველი სულის შიშმა მოიცვა, რამე თუ მრავალი სასწაული და ნიშანი ხდებოდა მოციქულთა მიერ. ყველა მორწმუნე ერთად იყო და ყველაფერი საერთო ჰქონდათ. მამულებსა და ქონებას ყიდნენ და უნაწილებდნენ ყველას თითოეულ საჭიროების მიხედვით. ყოველდღე ერთსულოვნად იყვნენ ტაძარში, სახლებში პურს ტეხდნენ და მხიარულებითა და გულუბრალოებით ღებულობდნენ საზრდოს. აქებდნენ ღმერთს და მთელი ხალხის წინაშე იხვეჭდნენ კეთილგანწყობას, ხოლო უფალი ყოველდღე მატებდა ეკლესიას გადარჩენილებს. თავი მესამე. პეტრე და იოანე ერთად ადიოდნენ ტაძარში ლოცვის მეცხრე საათზე. იყო კაცი ვინმე, დედის მუცლიდანვე დავრდომილი. ყოველდღე მოჰყავდათ და სვამდნენ ტაძრის მშვენიერად წოდებულ კართან, რათა ტაძარში შემომცვლელებისთვის მოწყალება ეთხოვა. ტაძარში შემავალი პეტრე და იოანე რომ დაინახა, მოწყალებას თხოვა მათ. პეტრე იოანესთან ერთად დააკვირდა მას და უთხრა: „შემოგხედე.“ დავრდომილი დაჟინებით უყურებდა მათ იმ იმედით, რომ რაიმეს მიიღებდა მათგან. უთხრა პეტრემ: „ვერცხლი და ოქრო არ გამაჩნია, მაგრამ რაც მაქვს, იმას გაძლებ. იესო ქრისტე ნაზარეველის სახელით, იარე.“ მარჯვენაზე მოკიდა ხელი და წამოაყენა. მყისვე გაუმაგრდა მას ფეხები და სახსრები. წამოხტა, დადგა და სიარული იწყო. მათთან ერთად შევიდა ტაძარში, დადიოდა, ხტოდა და ღმერთს აქებდა. მთელი ხალხი უყურებდა მოარულსა და ღვთისმაქებას. იცნეს ტაძრის მშვენიერ კარიბჭესთან მოწყალების სათხოვად მჯდომი. ამიტომ გაკვირვებითა და განცვიფრებით აღევსნენ იმის გამო, რაც მას შეემთხვა. და რა კი პეტრესა და იოანეს იყო ჩაჭიდებული, მთელი ხალხი გაკვირვებული მისცვირდა მათ სოლომონისად წოდებულ დერეფანში. ეს რობ დაინახა, პეტრემ ხალხს მიმართა: „კაცნო, ისრაელიანო, რად გიკვირთ ეს? ანდა რატომ გვიყურებთ ისე, თითქოს ჩვენი საკუთარი ძალითა და ღვთისმოსავებით დავაყენეთ იგი ფეხზე? აბრაამის, ისაკისა და იაკობის ღმერთმა, ჩვენი მამების ღმერთმა განადიდა თავისი მსახური იესო, რომელიც თქვენ გაეცით და უარყავით პილატეს წინაშე, როცა მან მისი გათავისუფლება დააპირა. უარყავით წმიდა და მართალი და მოითხოვეთ, რომ კაცის მკვლელი ეჩუქებინა თქვენთვის. სიცოცხლის წინამძღვარი კი მოკალით, რომელიც ღმერთმა აღადგინა მკვდრეთით, რისი მოწმენით ჩვენ ვართ. მისი სახელის რწმენით, ეს კაცი, რომელსაც ხედავთ და იცნობთ, გამაგრა ბისმა სახელმა და იესოს რწმენამ დააყენა იგი ფეხზე ყველა თქვენგანის თვალწინ. ახლა ვიცი, ძმებო, რომ თქვენ, ისევე როგორც თქვენმა მთავრებმა, უმეცრებით ჩაიდინეთ ეს. ხოლო ღმერთმა, როგორც წინასწარ გვამცნო ყველა თავისი წინასწარმეტყველის პირით, რომ ქრისტე უნდა წამებულიყო, ასევე აღასრულა კიდეც. მაშ მოინანიეთ და მოიქეცით, რომ წარიხოცოს თქვენი ცოდვები, რათა დადგეს განახლების დღეები უფლის თანდასწრებიდან და მოგვივლინოს მან იესო ქრისტე, თქვენთვის წინასწარ დადგენილი, რომელიც ზეცამ უნდა მიიღოს, ვიდრე ყველაფერი აღდგებოდეს, რასაც ღმერთი დასაბამიდან ამბობდა თავისი წმიდა წინასწარმეტყველების პირით. ვინაიდან მოსემ თქვა: „ჩემს მსგავს წინასწარმეტყველს აღგინდგეთ უფალი, თქვენი ღმერთი, თქვენივე ძმებიდან, გაუგონეთ მას ყველაფერი, რასაც გეტყვით. ყოველი სული, ვინც არ გაუგონებს იმ წინასწარმეტყველს, მოისპობა ხალხისგან. ყველა წინასწარმეტყველი, ვინც სამუელიდან აქამდე იყო, იუწყებოდა ამ დღეებზე. თქვენ ხართ ძენი წინასწარმეტყველებისა და იმ აღთქმისა, რომელიც აღუთქვა ღმერთმა ჩვენს მამებს, როცა უთხრა აბრაამს: „შენს თესლში იკურთხება დედამიწის ყოველი ტომი. აღადგინა რა ღმერთმა თავისი მსახური, იესო ქრისტე, ჯერ თქვენ მოგივლინათ თქვენ და საკურთხებლად, როცა მობრუნდებით თითოეული თავისი ბოროტი გზიდან.“ თავი მეოთხე. ამას რომ ელაპარაკებოდნენ ხალხს, თავს მღვდლები, ტაძრის მცველთა მეთაური და სადუკეველნი წამოადგნენ. გაღიზიანდნენ
ხალხს რომ ასწავლიდნენ და იესოს მეშვეობით კუდრეთით აღდგომას უქადაგებდნენ. ხელი დაადეს მათ და მეორე დღემდე მცველებს ჩააბარეს, რადგან უკვე ბინდდებოდა. სიტყვის მომსმენთაგან კი მრავალმა ირწმუნა და 5000-მდე მიაღწია ამ ადამიანების რიცხვმა. მეორე დღეს იერუსალიმში შეიკრიბნენ მთავრები, უხუცესები და მწიგნობრები, ანამხვდელ მთავარი და კაიაფა, იოანე და ალექსანდრე, აგრეთვე სხვები მღვდელ მთავრის გვარიდან. შუაში ჩაიყენეს ისინი და ჰკითხეს, რომელი ძალით ან ვისი სახელით ჩაიდინეთ ეს? მაშინ აღივსო პეტრეს სული წმიდით და უთხრა მათ: ხალხის მთავარნო და უხუცესნო, თუ დღეს ამ უძლური კაცისადმი გაწეული ქველმოქმედების გამო მოგვეთხოვება პასუხი, როგორ განიკურნაო იგი და ეცხადი იყოს ყველა თქვენგანისა და მთელი ისრაელის ხალხისთვის, რომ იგი თქვენ წინაშე ჯანმრთელი დგას იესო ქრისტე ნაზარეველის სახელით, თქვენ რომ მაცვით ჯვარს, ღმერთმა კი მკვდრეთით აღადგინა. ეს არის ლოდი, დაწუნებული თქვენგან, მშენებლებისგან, რომელიც ქვაკუთხედად იქმნა. სხვა არავის შეარსებობს ხსნა და არც არის ცისქვეშ ადამიანთათვის მიცემული სხვა სახელი, რომლითაც გადავრჩებით. ხედავდნენ პეტრესა და იოანეს გაბედულებას, იმასაც მიხვდნენ, რომ უწიგნური და მდაბიო ადამიანები იყვნენ და გაუკვირდათ. თან იცნეს, რომ იესოსთან ერთად იყვნენ. ხოლო მათთან მდგომ განკურნებულ კაცს რომ ხედავდნენ, საპასუხოს ვერაფერს ამბობდნენ. უბრძანეს მათ სინოდრიონიდან გასვლა და ერთმანეთში იწყეს მსჯელობა. ამბობდნენ: რა ვუყოთ ამ ხალხს, მათ მიერ მოხდენილი ცხადი სასწაული იერუსალიმის ყოველი მკვიდრისთვის არის ცნობილი და არ ძალგვიც უარყოფა. მაგრამ უფრო მეტად რომ არ გახმაურდეს ეს ხალხში, დავემუქროთ მათ, კაციშვილს აღარ ელაპარაკონ ამ სახელით. დაუძახეს მათ და უბრძანეს: ამიერიდან აღარ ელაპარაკათ და აღარ ესწავლებინათ იესოს სახელით. მაგრამ მიუგეს პეტრემ და იოანემ და უთხრეს მათ: თვითონ განსაჯეთ, განამართებული იქნება ღვთის წინაშე, თქვენ უფრო მოგისმინოთ, ვიდრე ღმერთს. ვინაიდან არ შეგვიძლია არ ვილაპარაკოთ ის, რაც გვიხილავს და მოგვისმენია. ხოლო ისინი დაემუქრნენ რა მათ გაუშვეს, რადგან ვერ პოულობდნენ მიზეს მას დასასჯელად, რადგან მთელი ხალხი ადიდებდა ღმერთს მომხდარის გამო. 40 წელს გადაცილებული იყო ის კაცი, რომელიც სასწაულებრივად განიკურნა. ხოლო ისინი, როგორც კი გაუშვეს, მივიდნენ თავისიანებთან და უამბეს, რას ეუბნებოდნენ მათ მღვდელმთავარნი და უხუცესნი. ეს რომ მოისმინეს, ერთსულოვნა დაღიმაღლეს ხმა ღვთის მიმართ და შეღაღადეს: ღმერთო, შემოქმედო ცისა, მიწისა, ზღვისა და ყველაფრისა, რაც მათშია. შენ ჩვენი მამის, შენი მსახურის, დავითის პირით თქვის სული წმიდით. რად ბობოქრობენ ხალხები და რატომ განიზრახავენ ერები ამაოებას? ამხედრებულან ქვეყნიერების მეფენი და მბრძანებელნი და შეთქმულან უფლისა და მისი ცხებულის წინააღმდეგ. რადგან მართლად შეიკრიბნენ ამ ქალაქში შენი წმიდა მსახურის, შენი ცხებულის, იესოს წინააღმდეგ, ჰეროდე და პონტოელი პილატე, წარმართებთან და ისრაელის ხალხთან ერთად, რომ მოემოქმედათ ის, რაც წინასწარ განსაზღვრა შენმა ხელმა და შენმა ნებამ. ახლა კი, უფალო, შეხედე მათ მუქარას და მიეცი შენს მონებს ძალა, რომ მთელი გაბედულებით ილაპარაკონ შენი სიტყვა, როცა გაიწვდი შენს ხელს განსაკურნებლად, ნიშნებისა და სასწაულების მოსახდენად, შენი წმიდა მსახურის, იესოს სახელით. და შეიძრა ის ადგილი ბათვილოცვისას, სადაც შეკრებილნი იყვნენ, ყველანი სულწმიდით აღივსნენ და გაბედულად ლაპარაკობდნენ ღმერთის სიტყვას. უამრავ მორწმუნეს ერთი გული და ერთი სული ჰქონდა და არც ერთი თავის ქონებას თავისად არ მიიჩნევდა, არამედ ყველაფერი საერთო ჰქონდათ. მოციქულები დიდი ძალით მოწმობდნენ უფალ იესოს აღდგომას და დიდი მადლი იყო ყველა მათგანზე. არავინ იყო მათ შორის გაჭირვებული, რადგან ყველა, ვინც ყანების ან სახლების მესაკუთრე იყო, ყიდდა, საფასური მოჰქონდა და დებდა მოციქულთა ფერხთით.
და თითოეულს უნაწილდებოდა, ვისაც რა სჭირდებოდა. ასევე იოსებმაც, რომელსაც მოციქულებმა ბარნაბა შეარქვეს, რაც ნუგეშის ცების ძეთი თარგმნება, ლევიანმა, წარმოშობით კვიპროსელმა, გაყიდა თავისი ყანა, ფული მოიტანა და მოციქულთა ფერხთით დადო. თავი მეხუთე. ერთმა კაცმა, სახელად ანანიამ, თავის ცოლთან, საფირასთან ერთად ნაკვეთი გაყიდა და გადამალა საფასურიდან. ეს მისმა ცოლმაც იცოდა. რაღაც ნაწილი კი მოიტანა და მოციქულთა ფერხთით დადო. პეტრე მუთხრა: ანანია, რატომ აღავსო შენი გული სატანამ, რომ მოგეტყუებინა სული წმიდა და გადაგემალა ნაკვეთის საფასურიდან? განა გაყიდვამდე შენი არ იყო და გაყიდული ცხელთა გქონდა. რაღაცომ ჩაიდა ეს საქმე გულში. შენ ადამიანებს კი არა, ღმერთს ეცრუე. ამ სიტყვების გამგონი ანანია დაეცა და სული განუტევა. ყოველი, ვისაც ეს ესმა, დიდმა შიშმა მოიცვა. წამოდგნენ ჭაბუკები, შეახვიეს იგი, გაიტანეს და დამარხეს. სამიოდე საათის შემდეგ მისი ცოლიც შემოვიდა, რომელმაც არ იცოდა რა მოხდა. პეტრემ ჰკითხა: მითხარი, განა ამდენად გაყიდეთ მიწა? მიუგო: დიახ, ამდენად. პეტრემ უთხრა: რატომ შეითქვით, რომ გამოგეცადათ უფლის სული? აჰა, კაშით განან შენი ქმრის დამარხავთა ფერხნი და შენც გაგიტანენ. მაშინვე დაეცა იგი მის ფეხებთან და სული განუტევა. შემოსულმა ჭაბუკებმა მკვდარი იპოვეს იგი, გაიტანეს და ქმრის გვერდით დამარხეს. დიდმა შიშმა მოიცვა მთელი ეკლესია და ყველა, ვისაც ეს ესმა. მოციქულთა ხელით კი მრავალი ნიშანი და სასწაული ხდებოდა ხალხში და ყველანი ერთსულოვნად იყვნენ სოლომონის დერეფანში. დანარჩენთაგან ვერავინ ბედავდა მათ შეერთებოდა, ხალხი კი ადიდებდა მათ. სულ უფრო და უფრო ემატებოდნენ უფალს მორწმუნენი, მრავალი მამაკაცი და დედაკაცი. ავადმყოფები ქუჩაში გამოჰყავდათ და საკაცეებზე და საწოლებზე აწვანდნენ, რომ ჩავლილი პეტრეს ჩრდილი მაინც დაჰფენოდა რომელიმე მათგანს. იერუსალიმის გარშემო ქალაქებიდანაც ბევრნი მოდიოდნენ, მოჰყავდათ ავადმყოფები და არაწმიდა სულებით შეპყრობილნი და ყველანი იკურნებოდნენ. აღდგნენ მღვდელმთავარი და ყველა მასთან მყოფნი, რომლებიც სადუკეველთა მწვალებლობას ეკუთვნოდნენ და შურით აღივსნენ. დაადეს ხელი მოციქულებს და საჯარო საპატიმროში ჩასხეს. მაგრამ ღამით უფლის ანგელოზმა გააღო საპყრობილის კარი, გამოიყვანა ისინი და უთხრა: წადით, დადექით ტაძარში და უქადაგეთ ხალხს ყველაფერი ამ სიცოცხლის შესახებ. გაუგონეს მას, განთიადისას ტაძარში შევიდნენ და ასწავლიდნენ. როდესაც მოვიდნენ მღვდელმთავარი და მასთან მყოფნი, მოიწვიეს სინედრიონი და ისრაელიანების უხუცესთა საბჭო და გაგზავნეს საპყრობილეში მათ მოსაყვანად. მაგრამ მისულმა მსახურებმა ვერ ნახეს ისინი საპატიმროში. უკან გამოფრუნდნენ და მოახსენეს. უთხრეს: საპატიმრო საგულდაგულოდ დაკეტილი დაგვიხვდა და მცველები კარებთან მდგომნი, მაგრამ გავაღეთ და შიგ ვერავინ ვნახეთ. ტაძრის მცველთა მეთაურმა და მღვდელმთავრებმა ეს სიტყვები რომ მოისმინეს, შეფიქრიანდნენ: რა უნდა მომხდარიყო? ვიღაც მოვიდა და მოახსენა მათ. აგერ ის კაცები, რომლებიც საპყრობილეში ჩაამწყდიეთ, ტაძარში დგანან და ხალხს ასწავლიან. მაშინ წავიდა მეთაური მცველების თანხლებით და მოიყვანა ისინი ოღონდ იძულების გარეშე, რადგან ხალხი საეშინოდათ არ ჩაბქოლონო. მოყვანისთანავე სინედრიონის წინაშე დააყენეს. ჰკითხა მათ მღვდელმთავარმა: განა მკაცრად არ გიბრძანეთ, რომ არ გესწავლებინათ ამ სახელით? აჰა, თქვენი მოძღვრებით აღავსეთ იერუსალიმი და გინდათ იმ კაცის სისხლმა გვიწიოს. მიუგეს პეტრემ და მოციქულებმა და უთხრეს: ღმერთს უფრო მეტად უნდა ვემორჩილებოდეთ, ვიდრე ადამიანებს. ჩვენი მამების ღმერთმა აღადგინა იესო, თქვენ რომ ძელზე დაკიდებით მოკალით. იგი აღამაღლა ღმერთმა წინამძღოლად და მაცხოვრად თავისი მარჯვენით, რათა მონანიება მისცეს ისრაელს და ცოდვების მიტევება. ამ სიტყვების მოწმენი ვართ ჩვენ და სული წმიდა, რომელიც უბოძა ღმერთმა მის მორჩილთ. ეს რომ მოისმინეს, განრისხდნენ
და მათი დახოცვა მოინდომეს. მაგრამ წამოდგა სინედრიონში ერთი ფარისეველთაგანი, გამალიელი რომ ერქვა, რჯულის მოწყვარი, მთელი ხალხის მიერ პატივცემული და ბრძანა მცირე ხნით გარეთ გაეყვანათ მოციქულები. მერე უთხრა მათ: კაცნო, ისრაელიანნო, დაფიქრდით, რას უპირებთ ამ ხალხს, რადგან ამას წინათ აღდგა თევდა, თავი დიდ ვინმედ მოჰქონდა და 400-მდე კაცი აიყოლია, მაგრამ როგორც კი მოკლეს, ყველა ვისი მიმდევარი გაიფანდა. ამის შემდეგ აღწერის დღეები იდგა და აღდგა იუდა გალილეველი და დიდძალი ხალხი აიყოლია. ისიც დაიღუპა და ყველა, ვინც მას მისდევდა, გაიფანტა. ახლა გეუბნებით თქვენ, თავი დაანებეთ ამ ხალხს და მოეშვით მათ, რადგან თუ კაცისგან არის ეს ზრახვა, ან და საქმე ჩაიშლება. ხოლო თუ ღვთისგანაა, მაშინ თქვენ ვერ ჩაშლით მას და ვაი თუ ღვთის მოწინააღმდეგენი აღმოჩნდეთ. დაუჯერეს, დაუძახეს მოციქულებს, სცემეს და უბრძანეს, აღარ ელაპარაკათ იესოს სახელით და გაუშვეს. ისინი კი სინედრიონიდან გამოსულნი ხარობდნენ, რომ იესოს სახელისთვის შეურაცხყოფის ღირსნი გახდნენ. ყოველდღე დაუცხრომლად ასწავლიდნენ და ახარებდნენ ქრისტე იესოს ტაძარსა და სახლებში. თავი მეექვსე. იმ დღეებში მოწაფეები რომ მომრავდნენ, გაბერძნებულთა შორის დრტვინვა დაიწყო ებრაელობის წინააღმდეგ, რადგან უგულებელ ყოფილი იყო მათი ქრევების ყოველდღიური მომსახურება. მაშინ მოიწვია 12-მა მრავალი მოწაფე და უთხრა: არ შეგფერის ღმერთის სიტყვის მიტოვება და სუფრების მომსახურება. ამიტომ ძმებო, ამოირჩიეთ თქვენგან 7 სარწმუნო, სულიწმიდით და სიბრძნით სავსე კაცი და ისინი დავადგინოთ ამ საქმეზე. ჩვენ კი ლოცვასა და სიტყვის მსახურებას მივუძღვნათ თავი. თელკრებულს მოეწონა ეს სიტყვა: აირჩიეს სტეფანე, რწმენითა და სულიწმიდით სავსე კაცი, აგრეთვე ფილიპე, პროხორე, ნიკანორი, ტიმონი, პარმენი და ნიკოლოზი, ანტიოქიელი პროზელიტი. წარადგინეს მოციქულების წინაშე, ილოცეს და ხელები დაასხეს მათ. ვრცელდებოდა ღმერთის სიტყვა და დიდად მრავლდებოდა მოწაფეთა რიცხვი იერუსალიმში. მღვდელთაგანიც ბევრი დაემორჩილა რწმენას. ხოლო მადლით და ძალით აღსავსე სტეფანე დიდ სასწაულებსა და ნიშნებს ახდენდა ხალხში. მაშინ ადგნენ ზოგიერთები იმ სინაგოგებიდან ლიბერტინელებს, კვირინელებსა და ალექსანდრიელებს, რომ უწოდებდნენ, აგრეთვე ზოგიერთები კილიკიიდან და აზიიდან, და შეედავნენ სტეფანეს. მაგრამ ვერ შეძლეს წინააღმდგომოდნენ სიბრძნესა და სულს, რომლითაც ის ლაპარაკობდა. მაშინ წააქეზეს კაცები და ათქმევინეს: გავიგონეთ, როგორ ლაპარაკობდა იგი მოსესა და ღმერთის საგმობ სიტყვებს. აღძრეს ხალხი, უხუცესები და მწიგნობრები, თავს დაესხნენ, შეიპყრეს და სინედრიონში მიიყვანეს. წარადგინეს ცრუმოწმეები, რომლებმაც განაცხადეს: ეს კაცი გამუდმებით ამ წმიდა ადგილისა და რჯულის საწინააღმდეგო სიტყვებს ლაპარაკობსო. გავიგონეთ, როგორ ამბობდა: იესო ნაზარეველი დაანგრევს ამ ადგილს და შეცვლის წეშვეულებებს, რომლებიც მოსემ გადმოგცავ. და ყველა, ვინც სინედრიონში იჯდა, უყურებდა სტეფანეს და ხედავდა მის სახეს, როგორც ანგელოზისას. თავი მეშვიდე. მაშინ ჰკითხა მღვდელმთავარმა: ასეა, როგორც ამბობენ? მან თქვა: კაცნო, ძმანო და მამანო, ისმინეთ. დიდების ღმერთი ეჩვენა ჩვენს მამას აბრაამს შუამდინარეთში ყოფნისას, ვიდრე ხარანში დამკვიდრდებოდა, და უთხრა: გამოდი შენი ქვეყნიდან და შენი სანათესაოდან და წადი იმ ქვეყანაში, რომელსაც მე გიჩვენებ. მაშინ გამოვიდა ქალდებელთა ქვეყნიდან და დაემკვიდრა ხარანში. მამამისის სიკვდილის შემდეგ კი ღმერთმა გადმოიყვანა ამ ქვეყანაში, სადაც ახლა თქვენ მკვიდრობთ. მასში ფეხის დასადგმელი ადგილიც კი არ მისცა სამკვიდროდ, ოღონდ აღუთქვა, რომ მისცემდა სამკვიდრებლად მას და მის თესლს მის შემდეგ, თუმცა ჯერ შვილიც არ ჰყავდა. ღმერთმა უთხრა, რომ მისი თესლი ხიზნად იქნებოდა უცხო ქვეყანაში. დაიმონებდნენ და ავად მოექცეოდნენ 400 წელიწადს. მე განვიკითხავ იმ ხალხს,
ვისთანაც მონებად იქნებიან, თქვა ღმერთმა, მერე გამოვლენ იქიდან და მემსახურებიან ამ ადგილზე. Და მისცა მას წინა დაცვეთის საღთქმა. შვამან ისაკი და წინა დაცვითა იგი მერვე დღეს. ისაკმა კი იაკობი, ხოლო იაკობმა 12 მამამთავარი. შეშურდათ მამამთავრებს იოსებისა და ეგვიპტეში გაყიდეს იგი, მაგრამ ღმერთი იყო მასთან. იხსნა იგი ყოველი გასაჭირიდან და უბოძა მას სიბრძნე და წყალობა ეგვიპტის მეფის, ფარაონის წინაშე და დააყენა იგი ეგვიპტისა და მთელი თავისი სახლის მართველად. შიმშილობა და დიდი განსაცდელი ჩამოვარდა მთელს ეგვიპტესა და ქანაანში. საზრდოს ვეღარ შოულობდნენ ჩვენი მამები. როცა ესმა იაკობს ეგვიპტეში აოპური, ჯერ ჩვენი მამები გააგზავნა. მეორე ჯერზე გაუმხილა იოსებმა თავისი თავი ძმებს და ცნობილი გახდა ფარაონისთვის იოსების წარმომავლობა. გაგზავნა იოსებმა და მოიწვია მამამისი იაკობი და მთელი თავისი ნათესაობა, 75 სული. ჩავიდა იაკობი ეგვიპტეში. იქვე გარდაიცვალნენ ისიც და ჩვენი მამებიც. იქიდან შექემს გადმოასვენეს და იმ სამარხში მოათავსეს აბრაამმა, რომ იყიდა ვერცხლის ფასად ემორის ძეთაგან. ღმერთის მიერ აბრაამისთვის მიცემული აღთქმის შესრულების ჟამის მოახლოვებასთან ერთად ხალხი მატულობდა და მრავლდებოდა ეგვიპტეში, ვიდრე აღდგებოდა ეგვიპტეზე სხვა მეფე, რომელიც არ იცნობდა იოსებს. ის ვერაგულად ექცეოდა ჩვენს მოდგმას, ავად ექცეოდა მამებს, რათა გადაეყარათ თავიანთი ჩვილები, რომ არ ეცოცხლათ. იმ დროს დაიბადა მოსე, რომელიც მშვენიერი იყო ღვთის წინაშე. სამთვეს თავისი მამის სახლში იზრდებოდა. როცა გადააგდეს, ფარაონის ასულმა აიყვანა იგი და თავის შვილად გაზარდა. ეგვიპტელთა მთელი სიბრძნით განისწავლა მოსე და იყო ძლიერი თავის სიტყვებსა თუ საქმეებში. 40 წელი რომ შეუსრულდა, გულში სურვილი გაუჩნდა თავისი ძმები, ისრაელიანები მოენახულებინა. დაინახა, რომ ვიღაცას ჩაგრავდნენ, გამოესარჩლა, შური იძია ჩაგრულისთვის და მოკლა ეგვიპტელი. ეგონა მიუხვდებოდნენ ძმები, რომ ღმერთი მისი ხელით იხსნიდა მათ, მაგრამ ვერ მიხვდნენ. მეორე დღეს მოევლინა მათ, როცა ჩხუბობდნენ ერთმანეთში. მოუწოდა მათ მშვიდობისკენ და უთხრა: კაცებო, თქვენ ხომ ძმები ხართ, რატომ ჩაგრავთ ერთმანეთს? მაგრამ მოყვასის დამჩაგრელმა ხელი ჰკრა მას და უთხრა: ვინ დაგნიშნა ჩვენს მთავრად და მსაჯულად? ხომ არ გინდა მეც მომკლა, როგორც ეგვიპტელი მოკალი გუში? ეს სიტყვები რომ გაიგონა, გაიქცა მოსე და მიდიამის ქვეყანაში გაიხიზნა, სადაც ორი ვაჟი შეეძინა. 40 წელი რომ გავიდა, უფლის ანგელოზი ეჩვენა ალმოდებული ბუჩქიდან, სინაის მთის უდაბნოში. გაუცდა ამ სანახაობის შემყურე მოსე, ხოლო რომ მიუახლოვდა, უფლის ღმა შემოესმა: მე ვარ შენი მამების ღმერთი, ღმერთი აბრაამისა, ისაკისა და იაკობისა. აკანკალდა მოსე და შეხედვა ვეღარ გაბედა. უთხრა უფალმა: გაიხადე ფეხსაცმელი შენი ფეხიდან, რადგან ადგილი, სადაც დგახარ, წმიდა მიწაა. ვიხილე ჩემი ხალხის შეჭირვება ეგვიპტეში, მისი კვნესა გავიგონე და ჩამოვედი მის გამოსახსნელად. ახლა წადი, მე გაგზავნი ეგვიპტეში. ეს ის მოსია, რომელიც უარყვეს მათ და უთხრეს: ვინ დაგნიშნაო ჩვენს მთავრად და მსაჯულად? ღმერთმა მთავრად და მხსნელად იგი მიავლინა იმ ანგელოზის ხელით, რომელიც ბუჩქნარში ეჩვენა მას. მან გამოიყვანა ისინი, ახდენდა სასწაულებსა და ნიშნებს ეგვიპტის ქვეყანაში, მეწამულ ზღვაზე და უდაბნოში 40 წლის მანძილზე. ეს არის მოსე, რომელმაც ისრაელიანებს უთხრა: ღმერთი ჩემს მსგავს წინასწარ მეტყველს აღგიდგეთ თქვენს ძმათაგან, მას უსმინეთ. ეს ის არის, ვინც უდაბნოში იყო კრებულში, სინაის მთაზე მასთან მოლაპარაკე ანგელოსთან და ჩვენს მამებთან ერთად, და ვინც მიიღო ცოცხალი სიტყვები, რომ ჩვენთვის გადმოეცა. ვისი მორჩილებაც არის ურვეს ჩვენმა მამებმა, არამედ განუდგნენ და ეგვიპტისკენ მიიქცნენ თავიანთი გულებით. უთხრეს ააროს: გაგვიკეთე ღმერთები, რომლებიც წინ წაგვიწყვებიან, რადგან არ ვიცით, რა დაემართა მოსეს,
რომელმაც გამოგვიყვანა ეგვიპტის მიწიდან. გააკეთეს იმ დღეებში ხბო, მსხვერპლი შესწირეს კერპს და შეხაროდნენ თავიანთი ხელის ქმნილებას. ხოლო ღმერთმა ზურგი აქცია მათ და ციური მხედრობისთვის თაყვანსაცემად გადასცა ისინი, როგორც წერია წინასწარმეტყველთა წიგნში. ისრაელის სახლო, თუ მოგიტანიათ ჩემთვის მსხვერპლი და ძღვენი უდაბნოში 40 წელიწადს. მოლოქის კარავს დაატარებდით და რომფა ღმერთის ვარსკვლავს, გამოსახულებებს, რომლებიც თქვენ გააკეთეთ, რათა თაყვანი გეცათ მათთვის. მეც გადაგასახლებთ ბაბილონს იქით. მოწმობის კარავი იყო ჩვენს მამებთან უდაბნოში, როგორც დაუდგინა მოსეს მასთან მოლაპარაკებ, რათა გაეკეთებინა იმ სახის მიხედვით, რომელიც იხილა. ჩვენმა მამებმა მიიღეს იგი და იეშუასთან ერთად შეიტანეს იმ ხალხთა სამკვიდრებელში, რომლებიც ჩვენი მამების პირიდან განდევნა ღმერთმა. ასე იყო დავითის დღეებამდე. მან მადლი ჰპოვა ღვთის წინაშე და სთხოვდა, რომ სამკვიდრებელი ეპოვა იაკობის ღმერთისთვის. თუმცა სოლომონმა აუგო მას სახლი, მაგრამ უზენაესი ხელთქმნილ ტაძრებში კი არ არის დამკვიდრებული, როგორც წინასწარმეტყველი ამბობს. ცა ტახტია ჩემი, დედამიწა ჩემს ფეხთა სადგამი. როგორ სახლს ამიშენებთ მე, ან სად არის ჩემი მოსასვენებელი ადგილი? განა ჩემმა ხელმა არ შექმნა ეს ყოველივე. ქედმა გარნო, გულითა და ყურით წინა დაუცვეთელნო, ყოველთვის რომ ეწინააღმდეგებით სული წმიდას, როგორც თქვენი მამები, ისე თქვენც. წინასწარმეტყველთაგან რომელს არ სდევნიდნენ თქვენი მამები? მათ მოკლეს ისინი, წინასწარო მაუწყებდნენ მართლის მოსულას, ვისი გამცემნიც და მკვლელნიც ახლა თქვენ გახდით. თქვენ, რომლებმაც ანგელოსთან მეშვეობით მიიღეთ რჯული და არ დაიცავით იგი. ამას რომ ისმენდნენ, გულზე სკდებოდნენ და კბილებს აღრჭიალებდნენ მასზე. ხოლო მან სული წმიდით აღსავსემ, ახედა ცას და დაინახა ღვთის დიდება და უფლის მარჯვნივ მდგარი იესო. თქვა, აჰა, ვხედავ გახსნილ ცას და კაცის ძეს ღვთის მარჯვნივ მდგომს. მათ კი ხმამაღალი ყვირილით დაიცვეს ყურები და ერთსულოვნად ეძგერნენ მას. ქალაქ გარეთ გაათრიეს და ჩაქოლეს. მოწმეებმა თავიანთი ტანისამოსი დააწყვეს ერთი ჭაბუკის ფერხთით, რომელსაც სავლე ერქვა. ქვას რომ უშენდნენ, სტეფანე ღაღადებდა და ამბობდა: უფალო იესო, მიიღე ჩემი სული. მუხლი მოიყარა და ხმამაღლა შეღაღადა: უფალო, ნუ მიუთვლი ამათ ამ ცოდვას. ეს თქვა და განისვენა. თავი მერვე. ხოლო სავლე იწონებდა მის მოკვლას. იმ დღეებში მოხდა იერუსალიმის ეკლესიის დიდი დევნა და მოციქულების გარდა ყველა იუდეისა და სამარიის სხვადასხვა მხარეს მიმოიფანტა. დაკრძალეს სტეფანე ღვთისმოშიშმა კაცებმა და დიდად იგლოვეს. სავლე კი არ ბევდა ეკლესიას, სახლებში იჭრებოდა, ძალით გამოჰყავდა მამაკაცები და დედაკაცები და საპყრობილეში ხრიდა მათ. მიმოფანტულნი კი მიმოდიოდნენ და სიტყვას ახარებდნენ. ფილიპე სამარიელთა ქალაქში ჩავიდა და მათ უქადაგებდა ქრისტეს. ფილიპეს ლაპარაკს ხალხი ერთსულოვნად უგდებდა ყურს, უსმენდა და ხედავდა ნიშნებს, რომლებსაც ის ახდენდა. მრავალი დაკავებულისგან ყვირილით გამოდიოდნენ არაწმიდა სულები. ბევრი დავრდომილიც და კოჭლიც იკურნებოდა და იყო დიდი სიხარული იმ ქალაქში. იმავე ქალაქში იყო ერთი კაცი, სახელად სიმონი, რომელიც ადრე ჯადოქრობდა და აოცებდა სამარიელ ხალხს. თავი დიდ ვინმეთ მოჰქონდა. ყველა, დიდიან პატარიანად, ყურს უგდებდა მას და ამბობდა: ეს ის ღვთიური ძალაა, დიადად რომ იწოდება. ყურს კი იმიტომ უგდებდნენ, რომ დიდი ხნის მანძილზე აოცებდა მათ ჯადოქრობით. ხოლო ერწმუნნენ რა ფილიპეს, რომელიც ღმერთის სამეფოსა და იესო ქრისტეს სახელს ახარებდა, ინათლებოდნენ როგორც მამაკაცები, ისე დედაკაცებიც. სიმონმაც ირწმუნა და მოინათლა, აღარ შორდებოდა ფილიპეს და მოხდენილ დიდ სასწაულებსა და ნიშნებს რომ ხედავდა, უკვირდა. იერუსალიმში მყოფმა მოციქულებმა რომ გაიგეს, სამარიამ ღმერთის სიტყვა მიიღო, პეტრე და იოანე გაგზავნეს მათთან, რომლებიც ჩავიდნენ და ილოცეს მათთვის,
რომ მიეღო ცული წმიდა, რადგან ამ დრომდე არც ერთ მათგანზე არ იყო გადმოსული, მხოლოდ ინათლებოდნენ უფალ იესოს სახელით. დაასხეს მათ ხელები და მათაც მიიღეს სული წმიდა. სიმონმა რომ დაინახა, მოციქულთა ხელდასმით ეძლევათო სული წმიდა, ფული მიუტანა მათ. უთხრა, მეც მომეცით ძალა უფლება, რომ ვისაც ხელს დავასხავ, მიიღოს სული წმიდა. მაგრამ მიუგო მას პეტრემ, შენი ვერცხლი შენვე ქონდეს შენს დასაღუპად, რადგან ღვთის ნიჭის ფულით შეძენა განიზრახე. არა გაქვს შენ წილი და ხვედრი ამ სიტყვაში, რადგან წრფელი არ არის შენი გული ღვთის წინაშე. მას მოინანიე შენი უკეთურება და უფალს შეევედრე. იქნებ მოგიტევოს შენი გულის ზრახვა, ვინაიდან მწარე ნაღვლით და უსამართლობით შებორკილს ხედავ. თქვა სიმონმა, შეევედრეთ ჩემთვის უფალს, რომ არაფერი მომეწიოს თქვენი ნათქვამიდან. უფლის სიტყვა რომ დაამოწმეს და იქადაგეს, გამობრუნდნენ იერუსალიმს და სამარიელთა მრავალ სოფელში ახარებდნენ. უთხრა უფლის ანგელოზმა ფილიპეს, ადექი და სამხრეთით დაუყევი უდაბურ გზას, რომელიც იერუსალიმიდან ღაზას ეშვება. ადგადა წავიდა და ჰა, ერთი ეთიოპიელი კაცი, საჭურისი, ეთიოპიის დედოფლის, კანდაკის დიდებული, მთელი მისი საგანძურის მცველი, რომელიც თაყვანსაცემად იყო მოსული იერუსალიმში, უკან ბრუნდებოდა და ეტლში მჯდომი წინასწარ მეტყველ ესაიას კითხულობდა. მაშინ უთხრა სულმა ფილიპეს, მიდი, ახლოს დაუდექი მაგ ეტლს. ფილიპემ მიირბინა და მოისმინა, რომ წინასწარ მეტყველ ესაიას კითხულობდა და ჰკითხა: თუ გესმის რას კითხულობ? მიუგო მან: როგორ გავიგებ, თუ არავინ განმიმარტავს? და სთხოვა ფილიპეს ასულიყო და მის გვერდით დამჯდარიყო. წერილის ადგილი, რომელსაც საჭურისი კითხულობდა, ეს იყო: დასაკლავი კრავივით წაიყვანეს და როგორც ცხვარი დგუმს პარსველის წინაშე, ისე არ დაუძრავს ბაგე. დამცირებაში წაერთვა სამართალი, მაგრამ ვინ განუმარტავს მის თაობას, რომ მოკვეთილ იქნა დედამიწიდან სიცოცხლე მისი? ჩემი ხალხის ცოდვებისთვის შეხვდა სატანჯველი. კითხა საჭურისმა ფილიპეს: გევედრები, ვისი ამბობს ამას წინასწარმეტყველი, თავის თავზე თუ სხვა ვინმეზე? გახსნა ფილიპემ ბაგეები, ამ წერილით დაიწყო და იესოს შესახებ ახარა. განაგრძეს გზა და წყალს მიადგნენ. უთხრა საჭურისმა: აჰა წყალი, რამ აბრკოლებს რომ მოვინათლო? ფილიპემ მიუგო: თუ მთელი გულით გწამს, შეიძლება. მან უპასუხა: მწამს, რომ იესო ქრისტე ღვთის ძია. უბრძანა ეტლი გაეჩერებინათ. ფილიპე და საჭურისი ერთად ჩავიდნენ წყალში და მონათლა იგი. როგორც კი წყლიდან ამოვიდნენ, უფლის სულმა წარიტაცა ფილიპე, ისე, რომ ვეღარ დაინახა იგი საჭურისმა და გახარებულმა გააგრძელა გზა. ფილიპე კი აშდოდში აღმოჩნდა, მიმოდიოდა და ახარებდა ყველა ქალაქს, ვიდრე კესარიაში მივიდოდა. თავი მეცხრე. სავლე კი, რომელიც უფლის მოწაფეებისადმი ჯერ კიდევ სიკვდილითა და მუქარით სუნთქავდა, მღვდელმთავართან გამოცხადდა. ითხოვა მისგან წერილები დამასკოს სინაგოგებისადმი, რომ ვისაც ამ გზაზე მდგომს იპოვიდა, მამაკაცსა თუ დედაკაცს, შებოჭილი აეყვანა იერუსალიმში. გზად მიმავალს, დამასკოსთან ახლოს, მოულოდნელად ნათელი მოეფინა ზეციდა. მიწაზე დაცემულს ხმამო ესმა, რომელიც ეუბნებოდა: სავლე, სავლე, რად მდევნი მე? ჰკითხა: ვინა ხარ უფალო? მან მიუგო: მე ვარ იესო, შენ რომ მდევნი? გაგიჭირდება დეზის წინააღმდეგ დარტყმა. უთხრა შეძრწუნებულმა და გაოგნებულმა: რას მიბრძანებ უფალო, რომ გავაკეთო? უთხრა მას უფალმა: ადექი და შედი ქალაქში, იქ გეტყვიან რა უნდა გააკეთო. კაცები მას რომ ახლდნენ, ენა ჩავარდნილნი იდგნენ, ხმა ესმოდათ, თუმცა ვერავის ხედავდნენ. წამოდგა სავლე მიწიდან, თვალები გახელილი ჰქონდა, მაგრამ ვერაფერს ხედავდა. ხელი მოჰკიდეს და ისე შეიყვანეს დამასკოში. სამი დღე ვერაფერს ხედავდა, არც ჭამდა, არც სვამდა. იყო ერთი მოწაფე დამასკოში, სახელად ანანია,
უფალმა ჩვენება შეუთხრა. ანანია უპასუხა: აქ ვარ უფალო. უთხრა უფალმა: ადექი და წადი ქუჩაზე, რომელსაც ქვია პირდაპირი და იუდას სახლში, სავლეთწოდებული ტარსუსელი კაცი მოიკითხე, რადგან აჰა, ლოცულობს იგი. იხილა სავლემ ჩვენებაში კაცი, სახელად ანანია, რომელიც მივიდა და ხელები დაასხა მას, რათა თვალი ახელოდა. მიუგო ანანიამ: უფალო, ბევრისგან მსმენია ამ ადამიანზე, რაოდენ ბოროტად ექცეოდა შენს მიდებს იერუსალიმში. აქაც აქვს ძალა უფლება მღვდელ მთავართაგან, შეიპყროს ყველა, ვინც შენ სახელს მოუხმობს. მაგრამ უთხრა მას უფალმა: წადი, ვინაიდან ჩემი რჩეული ჭურჭელია იგი, რათა მიიტანოს ჩემი სახელი წარმართთა, მეფეთა და ისრაელიანთა წინაშე, რადგან მე ვაჩვენებ, რამდენი უნდა იტანჯოს ჩემი სახელის გამო. წავიდა ანანია, შევიდა იმ სახლში, დაასხა მას ხელები და უთხრა: ძმაო სავლე, უფალმა გამომგზავნა იესონ, რომელიც გზაზე მიმავალს გეჩვენა, რომ თვალი აგეხილოს და აღივსოს სული წმინდით. და მაშინვე თითქოს ქერცლი გადაზრაო მის თვალებს, თვალი აეხილა, ადგა და მოინათლა. საჭმელი ჭამა და მომაგრდა. რამდენიმე დღე დამასკოში მოწაფეებთან გაატარა. მაშინვე დაიწყო სინაგოგებში იესოს ქადაგება, რომ ის არის ძეღვთისა. ყველა მსმენელს უყვირდა და ამბობდა: ეს ის კაცი არ არის, იერუსალიმში ამ სახელის მხმობელთ რომ სპობდა. განააქაც იმისთვის არ მოვიდა, რომ შეიპყროს და მღვდელმთავრებთან წაიყვანოს ისინი. სავლე კი სულ უფრო ძლიერდებოდა და ალგნებდა დამასკოში მცხოვრებ იუდეველებს და უმტკიცებდა, რომ იესო არის ქრისტე. კარგა ხნის შემდეგ მის მოსაკლავად შეიტყვნენ იუდეველები. გაიგო სავლემ მათი შეთქმულების ამბავი. ისინი კი დღედაღამ კარიბჭესთან დარაჯობდნენ, რომ მოეკლათ იგი. მაგრამ ღამით აიყვანეს იგი მოწაფეებმა და გოდრით ჩაუშვეს გალავნიდან. იერუსალიმში რომ ავიდა, ცდილობდა მოწაფეებს შეერთებოდა. მაგრამ ყველას ეშინოდა მისი, არ სჯეროდათ მისი მოწაფეობა. წაიყვანა იგი ბარნაბა, მიჰგვარა მოციქულებს და უამბო მათ, როგორ გამოეცხადა გზაში უფალი, რა უთხრა მას და როგორ გაბედულად ლაპარაკობდა იგი დამასკოში იესოს სახელით. დარჩა იგი მათთან, გამოდიოდა და შედიოდა იერუსალიმში და გაბედულად ლაპარაკობდა უფლის სახელით. გაბერძნებულთაც ელაპარაკებოდა და ეპაექრებოდა. ისინი კი მის მოკვლას ცდილობდნენ. ეს რომ ძმებმა შეიტყვეს, წაიყვანეს კესარიაში და ტარსუსში გაგზავნეს. ეკლესიას კი მთელ იუდეაში, გალილეასა და სამარიაში მშვიდობა ჰქონდა, შენდებოდა, უფლის მოშიშებით დადიოდა და სული წმიდის ნუგეში სცემით მრავლდებოდა. ერთხელ, ყველა ადგილი რომ შემოიარა, პეტრე ლიდაში მცხოვრებ წმიდანებთანაც მივიდა. ნახა იქ ერთი კაცი, სახელად ენესაი, 8 წელიწადს დავრდომილი რომ იწვა სარეცელზე. უთხრა პეტრე: ენეას, კურნავს იესო ქრისტე, ადექი და თავად გაისწორე სარეცელი. და მაშინვე წამოდგა. ყველამ, ვინც ლიდასა და შარონში ცხოვრობდა, იხილა იგი და უფლისკენ მოიქცა. იაფოში ერთი მოწაფე დედაკაცი იყო, სახელად ტაბითა, რაც თარგმანით ნიშნავს ქურციკს. იგი სავსე იყო კეთილი საქმეებითა და მოწყალებით, რომელსაც გასცემდა. იმ დღეებში იყო, რომ ავად გახდა და მოკვდა, განბანეს და დაასვენეს ზედა ოთახში. იაფო ლიდიასთან ახლოსაა, ამიტომ მოწაფეებმა შეიტყვეს პეტრე აქ არისო და ორი კაცი გაუგზავნეს სათხოვნელად: ნუ დააყოვნებ ჩვენთან მოსვლას. ადგა პეტრე და წავიდა. როცა მივიდა, ზედა ოთახში აიყვანეს, ნახა იქ ქვრივი დედაკაცები, რომლებიც ტიროდნენ და უჩვენებდნენ მოსასხამებსა და სამოსელს, რომლებსაც ქურციკი უქსოვდა, სანამ მათთან იყო. პეტრემ ყველა გარეთ გაისტუმრა, მუხლი მოიყარა და ილოცა. მოუტრიალდა ცხედარს და უთხრა: ტაბითა, აღსდეგ. ქალმა თვალი გაახილა და პეტრე რომ დაინახა, წამოჯდა. ხელი გაუწოდა, წამოაყენა, დაუძახა წმიდებსა და ქვრივებს და ცოცხალი წარუდგინა იგი.
ეს ცნობილი გახდა მთელ სიაფოში და მრავალმა იწამა უფალი. კარგახანი დაჰყო მანიაფოში, ვინმე მეტყავე სიმონთან. თავი მეათე. კესარიაში იყო ერთი კაცი, სახელად კორნელიუსი. ეგრეთ წოდებულ იტალიურ კოჰორტას ასისთავობდა. მთელი თავისი სახლეულით მართალი და ღვთისმოშიში, ბევრ მოწყალებას გასცემდა ხალხისთვის და მუდამ ლოცულობდა ღმერთის მიმართ. მეცხრე საათი იქნებოდა, ჩვენებაში ღვთისანგელოზი რომ იხილა ცხადად, რომელიც შევიდა მასთან და უთხრა: კორნელიუს, მან შეხედა, შეეშინდა და ჰკითხა: რა არის უფალო? უთხრა: შენი ლოცვები და მოწყალებანი ამაღლდნენ ღვთის წინაშე შენს გასახსენებლად. გაგზავნი ახლა კაცები იაფოში და დაუძახე სიმონს, პეტრე დრო მიწოდება. იგი მეტყავე სიმონს სტუმრობს, ვისი სახლიც ზღვის პირას დგას. მასთან მოსაუბრე ანგელოზი რომ წავიდა, დაუძახა თავის ორ მსახურს და ერთ ღვთისმოსავ ჯარისკაცს, მუდმივად თან რომ ახლდა. უამბო ყოველივე და გაგზავნა იაფოში. მეორე დღეს გაგზავნილები ქალაქს რომ უახლოვდებოდნენ, პეტრე ერდოზე ავიდა სალოცად. ასე 6 საათი იქნებოდა. მოშიდა და ჭამა მოუნდა. სანამ რამეს მოუმზადებდნენ, აღტაცებაში მოვიდა და ჩვენება იხილა. დაინახა, გაიხსნა ცა და გადმოეშვა დიდი ტილოს მსგავსი რაღაც ჭურჭელი, 4 კიდით დაჭერილი რომ ეშვებოდა დედამიწაზე. დედამიწის ყველანაირი ოთხფეხი, ქვეწარმავალი და ცისფრინველი იყო მასში. დაიყო ხმამის მიმართ. ადეკი პეტრე, დაკალი და ჭამე. მიუკო პეტრემ. არა უფალო, ბიწიერი და უწმიდური, არასოდეს არაფერი მიჭამია. მეორედაც იყო ხმამის მიმართ. რაც ღმერთმა განწმიდა, უწმიდურად ნომიიჩნევ. ასე მოხდა სამგზის და მყისვე ცისკენ ამაღლდა ჭურჭელი. ვიდრე პეტრე თავისთვის ფიქრობდა, როგორ უნდა გაეგო ჩვენება, რომელიც იხილა, აჰა, კორნელიუსის გამოგზავნილმა კაცებმა იკითხეს სიმონის სახლი და ჭიშკართან დადგნენ. დაიძახეს და იკითხეს: აქ დგას ბინად სიმონი, პეტრე წოდებული. სანამ პეტრე ჩვენებაზე ფიქრობდა, უთხრა მას სულმა: აი სამი კაცი გეძებს. ადექი, ჩადიდა ყოყმამის გარეშე გახვევი მათ, რადგან მე გამოგზავნე ისინი. ჩავიდა იმ კაცებთან პეტრე და უთხრა: მე ვარ, ვისაც თქვენ ეძებთ, რისთვის მოსულხართ? ხოლო მათ უთხრეს: ასისთავ კორნელიუს, მართალსა და ღვთისმოშიშ კაცს, რომელსაც იუდეველთა მთელი ერია მოწმება, წმიდა ანგელოზის განებრძანა, მიგიხმოს თავის სახლში და მოისმინოს შენი სიტყვები. მაშინ მიიწვია ისინი პეტრემ და გაუმასპინძლდა. მეორე დღეს კი ადგა და გაჰყვა მათ. თან ზოგიერთი იაფოელიც მათ გაიყოლა. კესარიას მეორე დღეს მიაღწიეს. კორნელიუს თავისი ნათესავები და ახლო მეგობრები შემოეკრიბა და მათ ელოდებოდა. პეტრე რომ შედიოდა, კორნელიუსი შეეგება, ფეხებში ჩაუვარდა და თაყვანისცა. პეტრემ წამოაყენა და უთხრა: ადექი, მეც ადამიანი ვარ. მასთან საუბრით შევიდა შინ, სადაც მრავალი დახვდა შეკრებილი. უთხრა: როგორც იცით, იუდეველკაც ეკრძალება ურთიერთობა და დაახლოება უცხო ტომელთან, მაგრამ მე ღმერთმა მაჩვენა, რომ არც ერთი ადამიანისთვის არ მეწოდებინა ბიწიერი ან უწმიდური. ამიტომ, როცა მომიხმეს, უსიტყვოდ მოვედი. ახლა გეკითხებით: რა საქმეზე დამიძახეთ? მიუგო კორნელიუსმა: 4 დღის წინ ამ საათამდე უმარხულობდი, 9 საათზე კი შინ ვლოცულობდი და აჰა, ჩემს წინაშე ელვარე სამოსით შემოსილი კაცი დადგა. მითხრა: კორნელიუს, შესმენილია შენი ლოცვა და მოხსენიებულია შენი მოწყალებანი ღვთის წინაშე. ამიტომ გაგზავნე იაფოში და დაუძახე სიმონს, პეტრე დრო მიწოდება. იგი მეტყავე სიმონთან დგას ბინად, ზღვის პირას. მეც მაშინვე გამოგზავნე შენთან და კარგად მოიქეცი, რომ მოხვედი. ახლა ყველანი მდგავართ ღვთის წინაშე, რომ მოვისმინოთ ყოველივე, რაც უფლისგან გაქვს ნაბრძანები. გახსნა ბაგეები პეტრემ და უთხრა: ჭეშმარიტად ვრწმუნდები, რომ ღმერთი მიკერძოებული არ არის.
არამედ ყოველიერიდან ღებულობს იგი მის მოშიშებს და სიმართლის მოქმედ. მან მოულინა ისრაელიანებს სიტყვა და ახარა მშვიდობა იესო ქრისტეს მეშვეობით. ის არის ყოველთა უფალი. თქვენ იცით, რა მოხდა გალილეიდან დაწყებული მთელ სიუდიაში იმ ნათლისღების შემდეგ იოანე რომ ქადაგებდა. როგორც ცხო ღმერთმა სული წმიდით და ძალით იესო ნაზარეველს, რომელიც დადიოდა, ქველმოქმედებდა და კურნავდა ეშმაკისგან ყველა გატანჯულს, რადგან ღმერთი იყო მასთან. ჩვენა ვართ ყოველივე იმის მოწმენი, რაც მან გააკეთა იუდეის ქვეყანასა და იერუსალიმში. ბოლოს კი მოკლეს ძელზე დაკიდებით. მაგრამ ღმერთმა აღადგინა იგი მესამე დღეს და მისცა მას, რომ გამოცხადებოდა არა მთელ ხალხს, არამედ ღმერთის მიერ წინასწარ ამორჩეულ მოწაფეებს. ჩვენ, რომლებიც მასთან ერთად ჭამდით და ვსვამდით მისი მკვდრეთით აღდგომის შემდეგ. მან გვიბრძანა, ვუქადაგოთ და დავუმოწმოთ ხალხს, რომ ის არის ღვთისგან დანიშნული ცოცხალთა და მკვდართა მსაჯულად. მასზე ამოწმებს ყველა წინასწარმეტყველი, რომ ყოველი მისი მორწმუნე მისი სახელით მიიღებს ცოდვათა მიტევებას. პეტრე ჯერ კიდევ ლაპარაკობდა, რომ სული წმიდა გადმოვიდა ყველაზე, ვისაც ეს სიტყვა ესმოდა. მორწმუნენი წინა დაცვეთილდაგან, რომლებიც პეტრეს მოყვნენ, გაუცდნენ, რომ წარმართებსაც მოეფინათ სული წმიდის ნიჭი, რადგან ესმოდათ, როგორ ლაპარაკობდნენ ენებზე და ადიდებდნენ ღმერთს. მაშინ თქვა პეტრემ: ვის შეუძლია წყლით ნათლობა დაუკავოს იმათ, ვინც ჩვენსავით მიიღეს სული წმიდა, და უბრძანა მათ, იესო ქრისტეს სახელით მონათლულიყვნენ. მაშინ სთხოვეს, რამდენიმე დღე დარჩენილიყო მათთან. თავი მეთერთმეტე. გაიგეს იუდეაში მყოფმა მოციქულებმა და ძმებმა, რომ წარმართებმაც მიიღეს ღვთის სიტყვა. და როცა იერუსალიმში ავიდა პეტრე, უსაყვედურეს ზოგიერთებმა წინადაცვეთილთაგან. უთხრეს: წინადაუცვეთელ ხალხთან შეხვედი სახლში და მათთან ერთად ჭამე. ხოლო პეტრემ თანმიმდევრულად განმარტება დაიწყო და თქვა: ქალაქ იაფოში ვიყავი, ლოცულობდი და აღტაცებაში მოსულმა ჩვენება ვიხილე. რაღაც დიდი ტილოს მსგავსი, უცნაური ჭურჭელი, ოთხი კიდით დაჭერილი დაეშვა ზეციდან და ჩემამდე მოვიდა. შევხედე, დავაკვირდი და შიგ დედამიწის ოთხფეხნი, მხეცნი, ქვეწარმავალნი და ცისფრი მველნი დავინახე. მერე ხმა მომესმა, მითხრა: ადეკი პეტრე, დაკალი და ჭამე. მივუგე: არა უფალო, რადგან ბიწიერი და უწმიდური არასოდეს არაფერი ჩამცვლია პირში. მეორედაც მომართა ხმამ ზეციდან: ღმერთის მიერ განწმედილს ბიწიერად ნუ მიიჩნევ. ეს სამჯერ მოხდა, მერე ყველაფერი ისევ ზეცად ამაღლდა. და აჰა, მაშინვე იმ სახლის ჭიშკარს, სადაც მე ვიყავი, კესარიიდან ჩემთან გამოგზავნილი სამი კაცი მოადგა. მითხრა სულმა, რომ უყოხმანოდ გავყოლოდი მათ. წამომყვა ეს ექვსი ძმა და მივედით იმ კაცის სახლში. მან გვიამბო, როგორ იხილა თავის სახლში ანგელოზი, რომელმაც უთხრა: გაგზავნე იაფოში და მოუხმე სიმონს, პეტრე წოდებულს. ის გეტყვის სიტყვას, რომლითაც გადარჩები შენ და მთელი შენი სახლეულიც. როგორც კი ვიწყე ლაპარაკი, სული წმიდა ისევე გადმოვიდა მათზე, როგორც ჩვენზე დასაწყისში. მაშინ გამახსენდა უფლის სიტყვა, რომ გვეუბნებოდა: იოანე წყლით ნათლავდა, თქვენ კი სული წმიდით მოინათლებითო. თუ კი ღმერთმა ისეთივე დიჭი მისცა მათ, როგორც ჩვენ, რომელთაც ვირწმუნეთ უფალი იესო ქრისტე, მე ვინ ვიყავი, რომ შემძლებოდა წინ აღუდგომოდი ღმერთს? ეს რომ მოისმინეს, დადუმდნენ, ღმერთს ადიდებდნენ და ამბობდნენ: აჰა, წარმართებსაც მისცაო ღმერთმა მონანიება სასიცოცხლოდ. სტეფანეს გამო დაწყებული დევნით დაფანტულები ფინიკიამდე, კვიპროსამდე და ანტიოქიამდე მივიდნენ, თუმცა არავის ეუბნებოდნენ სიტყვას იუდეველთა გარდა. თუმცა ზოგიერთი კვიპროსელთაგან და კვირინელთაგან ანტიოქიაში მისვლისას გაბერძნებულთაც ელაპარაკებოდა და ახარებდა უფალი იესოს. უფლის ხელი იყო მათთან, ძალიან ბევრმა ირწმუნა და მოიქცა უფლისკენ.
ამ ამბავმა იერუსალიმში მყოფი ეკლესიის ყურამდეც მიაღწია და მიავლინეს ბარნაბა ანტიოქიაში. როდესაც მივიდა და იხილა ღვთის მადლი, გაიხარა და ყველას შეაგონებდა, წრფელი გულით დამკვიდრებულიყვნენ უფალში. კეთილი კაცი იყო იგი, სული წმიდითა და რწმენით აღსავსე, ამიტომ მრავალი ხალხი შეემატა უფალს. ამის შემდეგ ტარსუსში წავიდა სავლეს საძებნელად. როგორც კი ნახა, ანტიოქიაში ჩაიყვანა. თელწელიწად სიკრიბებოდნენ ეკლესიაში და დიდძალ ხალხს ასწავლიდნენ. პირველად ანტიოქიაში ეწოდათ მოწაფეებს ქრისტიანები. იმ დღეებში ჩამოვიდნენ წინასწარმეტყველნი იერუსალიმიდან ანტიოქიაში. ერთი მათგანი, სახელად აგაბოსი, წამოდგა და სულით გამოაცხადა, რომ მთელ ქვეყნიერებაზე დიდი შიმშილობა ჩამოვარდებოდა, რაც მოხდა კიდეც კლავდიუსის დროს. მაშინ გადაწყვიტეს, რომ მოწაფეებს, თითოეულს თავისი შეძლების ამებრ, დახმარება გაეგზავნათ ძმებისთვის, რომლებიც იუდეაში ცხოვრობდნენ. ასეც მოიქცნენ და ბარნაბასა და სავლეს ხელით გაუგზავნეს უხუცესებს. თავი მეთორმეტე. იმ დღეებში მეფე ჰეროდემ საბოროტოდ აღმართა ხელი ეკლესიის ზოგიერთ წევრზე. მან მახვილით მოაკვლევინა იაკობი, იოანეს ძმა. და როცა დაინახა, რომ ამით იუდეველებს აამა, პეტრეც დააპატიმრა. უფუარობის დღეები იყო. შეიპყრო თუ არა სატუსაღოში ჩასვა და ჯარისკაცთა 4-4 უბრძანა მისი დაცვა. განზრახული ჰქონდა პასექის შემდეგ გამოეყვანა ხალხის წინაშე. ასე რომ პეტრეს საპყრობილეში დარაჯობდნენ. ეკლესია კი მხურვალედ ევედრებოდა ღმერთს მისთვის. იმ ღამეს ჰეროდე მისი გამოყვანა რომ განიზრახა, ორმაგი ბორკილებით შეკრულ პეტრეს ორ ჯარისკაც შორის ეძინა. კართან მდგარი მცველები კი საპყრობილეს დარაჯობდნენ. და აჰა, უფლის ანგელოზი წარდგა და სინათლე გაბრწყინდა საკანში. პეტრეს ფერჩი წახკრა, გააღვიძა და უთხრა. ჩქარა ადექი და ხელებიდან ბორკილები დასცვივდა. უთხრა ანგელოზმა, სარტყელი შემოირტყი და სანდლები ჩაიცვი. ასეც მოიქცა. უთხრა, მოსასხამი მოისხი და გამომყევი. პეტრეც გამოვიდა და გაჰყვა. არ იცოდა, რომ ის, რასაც ანგელოზი აკეთებდა, ცხადში ხდებოდა. ფიქრობდა, ჩვენებას ვხედავო. გასცდნენ პირველსა და მეორე საგუშაგოს და ქალაქში შესასვლელ შერკინულ კარიბჭეს მიადგნენ, რომელიც თავისით გაიღო მათ წინაშე. შევიდნენ, ერთი ქუჩა გაიარეს და მაშინვე გაშორდა მას ანგელოზი. გონს მოეგო პეტრე და თქვა: ახლა ნამდვილად ვიცი, რომ უფალმა გამოგზავნა თავისი ანგელოზი და დამიხსნა როგორც ჰეროდეს ხელიდან, ისე ყოველივე იმისაგან, რასაც იუდეველი ხალხი ელოდა. გონს მოსული მიადგა მარკოზად წოდებული იოანეს დედის, მარიამის სახლს, სადაც მრავალნი შეკრებილიყვნენ და ლოცულობდნენ. პეტრემ ჭიშკარზე რომ დააკაკუნა, ერთი მოახლე, სახელად როდი, კარის გასაღებად გამოვიდა. როგორც კი პეტრეს ხმა იცნო, ისე გაუხარდა, რომ ჭიშკრის გაღება დაავიწყდა. შინ შევარდა და იქ მყოფთ შეატყობინა. კართან პეტრე დგასო. უთხრეს: ჭკუიდან გადახვედი? ის კი თავისას ამტკიცებდა და ამბობდნენ: ეს მისი ანგელოზი იქნება. პეტრე კაკუს განაგრძობდა. კარი რომ გაუღეს, დაინახეს და გაოცდნენ. მან ხელით ანიშნა, გაჩუმდითო და უამბო, როგორ გამოიყვანა საპყრობილედან უფალმა. ბოლოს თქვა: შეატყობინეთ ეს ამბავი იაკობსა და ძმებს. მერე გავიდა და სხვაგან წავიდა. გამთენიისას ჯარისკაცებს შორის დიდი განგა შეატყდა. პეტრე რა იქნაო? ჰეროდემ ეძება და ვერ მიაგნო. ბოლოს მცველები დაჰკითხა და ბრძანა, ყველანი დაეხოცათ. მერე იუდეიდან კესარიაში წავიდა და იქ დარჩა. ჰეროდე გაბრაზებული იყო ტვიროსელებსა და სიდონელებზე. ისინი ერთსულოვნად მივიდნენ მასთან. მიიმხრეს მეფის მესაწოლე ბლასტონი და მშვიდობა ითხოვეს, რადგან ჰეროდეს სამეფოდან საზრდოობდა მათი ქვეყანა. დაწესებულ დღეს ჰეროდემ სამეფო სამოსი ჩაიცვა, ტახტზე დაჯდა და მათ მიმართა. ხალხი კი ღაღადებდა,
ღმერთის ხმა და არა კაცისა, მაგრამ მოულოდნელად უფლის ანგელოზმა დასცა იგი, ვინაიდან დიდება არ მიაგო ღმერთს და მატლებისგან შეჭმულს სული ამოხდა. უფლის სიტყვა კი იზრდებოდა და ვრცელდებოდა. ბარნაბამ და სავლემ გაასრულეს თავიანთი მსახურება. იერუსალიმიდან უკან გაბრუნდნენ და თან წაიყვანეს იოანეც, მარკოზად წოდებული. თავი მეცამეტე. ანტიოქიის ეკლესიაში იყვნენ წინასწარმეტყველები და მოძღვრები. ბარნაბა და სიმონი, ნიგერი რომერქვა, ლუციუს კვირინელი და მანაინი, მეოთხედ მთავარ ჰეროდეს ძუძუმტე და სავლე. უფლის მსახურებასა და მარხვაში იყვნენ ისინი, რომ უთხრა მათ სული წმიდა. გამომიყავით ბარნაბა და სავლე იმ საქმისთვის, რისთვისაც მოვუწოდე. მარხვისა და ლოცვის შემდეგ ხელები დაასხეს მათ და გაუშვეს. სული წმიდის მიერ მივლინებულნი სელევკიაში ჩავიდნენ, ხოლო იქიდან კვიპროსისკენ გასცურეს. სალამისში ყოფნისას იუდეველთა სინაგოგებში ქადაგებდნენ ღვთის სიტყვას. იოანე კი მათ ემსახურებოდა. აფამდე მოიარეს მთელი კუნძული, ნახეს ერთი გრძნეული და ცრუ წინასწარმეტყველი იუდეველი, სახელად ბარიესუ, რომელიც პროკონსულ სერგიუს პავლიუსთან, გონიერ კაცთან იყო. მან მოუხმო ბარნაბას და სავლეს, ვინაიდან ღვთის სიტყვის მოსმენა სურდა. თუმცა წინაღუდგა მათ გრძნეული ელიმასი, ასე ითარგმნება მისი სახელი, და ცდილობდა რწმენისგან გადაეცდინა პროკონსული. სავლე, იგივე პავლე, სული წმიდით აისო, მიაპყრო მას მზერა და უთხრა: ჰოი, ყოველგვარი მზაკვრობითა და ბოროტებით აღსილო, ეშმაკის ძეო და სიმართლის მტერო, აღარ მოეშვები უფლის სწორი გზების გამრუდებას. აჰა, შენზია ახლა უფლის ხელი, დაბრმავდები და დრომდე ვეღარ დაინახავ მზეს. მაშინვე დაეშვა მასზე წყდიადი და სიბნელე, აქეთ-იქით აწყდებოდა და გამძღოლს ეძებდა. დაინახა პროკონსულმა, რაც მოხდა და ირწმუნა უფლის მოძღვრებით გაოცებულმა. პაფოდან რომ წავიდნენ, პავლე და მასთან მყოფნი ამფილიის პერგეში მივიდნენ, ხოლო იოანე ჩამოშორდა მათ და იერუსალიმში დაბრუნდა. ისინი კი პერგეს გავლით პისიდიის ანტიოქიაში მივიდნენ. შაბათ დღეს სინაგოგაში შევიდნენ და დასხდნენ. რჯულისა და წინასწარმეტყველთა კითხვის დასრულების შემდეგ სინაგოგის უფროსებმა კაცი მიუგზავნეს მათ და უთხრეს: კაცნო, ძმანნო, თუ რამე შეგონების სიტყვა გაქვთ ამ ხალხისთვის სათქმელი, თქვით. პავლე ადგა, ხელი თანიშნა და თქვა: კაცნო ისრაელიანნო და ღვთის მოშიშნო, ისმინეთ. ამ ხალხის, ისრაელის ღმერთმა ამოარჩია ჩვენი მამები, აღამაღლა ეს ხალხი ეგვიპტის მიწაზე ყოფნისას და შემართული მკლავით გამოიყვანა იქიდან. ასაზრდოებდა მათ უდაბნოში ასე 40 წელიწადს. მოსპო შვიდიერი ქანაანის მიწაზე და დაუმკვიდრა მათი ქვეყანა. ამის შემდეგ ასე 450 წელიწადს საჯულებს აძლევდა მათ წინასწარმეტყველ სამუელამდე. მერე მოითხოვეს მეფე და მისცა მათ ღმერთმა საული, კიშის ძე, კაცი ბენიამინის ტომიდან 40 წლის მანძილზე. მისი მოცილების შემდეგ მეფედ დავითი აამაღლა მათთვის, რომლის შესახებ თქვა დამოწმებით: ვპოვე დავითი, ძე იესესი, ჩემი გულის სანდომი კაცი, რომელიც შეასრულებს ყველა ჩემს ნებასურვილს. ღმერთმა აღთქმისამებრ მისი თესლიდან აღუდგინა ისრაელს მაცხოვარი იესო. სწორედ მისი მოსვლის წინ უკადაგებდა იოანე ისრაელის მთელ ხალხს, მონანიების ნათლისღებას. თავის სარბიელს რომ ასრულებდა, იოანემ თქვა: თქვენ რომ გონი ვართ, მე ის არა ვარ, არამედ აჰა, მოდის ჩემს შემდეგ ის, ვისი სანდლის შეხსნის ღირსიც არა ვარ. კაცნო, ძმანნო, აბრაამის მოდგმის ძენო, თქვენ შორის ღვთის მოშიშნო, თქვენ მოგევლინათ ხსნის სიტყვა. ვინაიდან იერუსალიმის მკვიდრებმა და მათმა მთავრებმა არცნეს იგი, დასაჯეს და ამით შეასრულეს წინასწარმეტყველთა სიტყვები ყოველ შაბათს რომ იკითხება.
ვერავით არის სასიკვდილო ბრალდება, რომ ვერ მოუნახეს, პილატეს თხოვეს მისი მოკვლა. როცა აღსრულდა ყოველივე, მასზე რომ დაიწერა, ჩამოხსნეს ძელიდან და სამარხში დაასვენეს. ღმერთმა კი მკვდრეთით აღადგინა იგი. მრავალი დღის განმავლობაში ეჩვენებოდა მათ, რომლებიც მასთან ერთად ამოვიდნენ გალილეიდან იერუსალიმში და რომლებიც ახლა მასზე ამოწმებენ ხალხის წინაშე. და ჩვენ გახარებთ, რომ აღთქმა მამებს რომ მისცა, ღმერთმა ჩვენ მათ შვილებს შეგვისრულა და აღგვიდგინა იესო, როგორც მეორე ფსალმში წერია: ჩემი ძე ხარ, დღეს გშობე შენ. ხოლო რა კი მკვდრეთით აღადგინა, რათა აღარასოდეს დაბრუნებოდა ხრწნილებას, ასე თქვა: მოგცემთ თქვენ სიწმიდეს დავითისთვის აღთქმულს. ამიტომ სხვაგანაც ამბობს: ხრწნილებას არ ახივინებ შენს წმიდას. თუმცა დავითმა, რომელიც თავის თაობაში ღვთისნებით მსახურებდა, განისვენა, თავის მამებს შეუერთდა და იხილა ხრწნილება. მან კი ღმერთმა რომ აღადგინა, ხრწნილება არ იხილა. ცნობილი იყოს თქვენთვის, კაცნო, ძმანო, რომ ცოდვების მიტევება მის მიერ გეუწყებათ. ყოველივესგან, რისგანაც მოსეს რჯულით ვერ გამართლდით, მასში მართლდება ყველა მორწმუნე. გაფრთხილდით, რომ არ მოგეწიოთ წინასწარმეტყველებებში ნათქვამი. იხილეთ, აბუჩათ ამგდებნო, განცვიფრდით და განადგურდით, რადგან ისეთ საქმეს მოვიმოქმედებ თქვენს დღეებში, რომელსაც არ დაიჯერებდით, ვინმეს რომ მოეთხრო თქვენთვის. იუდეველთა სინაგოგიდან გამოსვლისას ევედრებოდა მათ ხალხი, რომ მომავალ შაბათსაც ელაპარაკა მათთვის ეს სიტყვები. როცა დაიშალა კრებული, ბევრი იუდეველთაგანი და ღვთისმოსავი პროზელიტი მიჰყვა პავლეს და ბარნაბას. ისინი კი ესაუბრებოდნენ და არწმუნებდნენ, რომ დარჩენილიყვნენ ღვთისმადლში. მეორე შაბათს თითქმის მთელმა ქალაქმა მოიყარა თავი ღვთის სიტყვის მოსასმენად. იუდეველებმა ამდენი ხალხი რომ დაინახეს, შურით აღივსნენ და პავლეს ნათქვამის საწინააღმდეგოდ დაიწყეს ლაპარაკი და გმობა. მაშინ პავლემ და ბარნაბამ მხნეობა მოიკრიბეს და თქვეს: პირველად თქვენთვის უნდა თქმულიყო ღვთის სიტყვა, მაგრამ ვინაიდან უარყოფთ მას და საუკუნო სიცოცხლის უღირსად ხდით თქვენს თავს, აჰა, წარმართებს მივუბრუნდებით. ვინაიდან ასე გვიბრძანა ჩვენ უფალმა: მე დაგაყენე წარმართთა სინათლედ, რომ შენ მიიტანო ხსნა ქვეყნის კიდეებამდე. ეს რომ გაიგეს, გაიხარეს წარმართებმა, ადიდებდნენ უფლის სიტყვას და ყველა მირწმუნა, ვინც საუკუნო სიცოცხლისთვის იყო განწესებული. უფლის სიტყვა კი მთელს ქვეყანაში ვრცელდებოდა. მაგრამ წააქეზეს იუდეველებმა ღვთის მოშიში ქალები, ქალაქის წარჩინებულნი და მთავარნი, დაიწყეს პავლესა და ბარნაბას დევნა და გამოაძევეს თავიანთი საზღვრებიდან. მათ ფეხიდან მტვერი ჩამოიბერტყეს და იკონიაში წავიდნენ. მოწაფეები კი აღივსებოდნენ სიხარულითა და სულიწმიდით. თავი მე-14. იკონიაში ერთად მივიდნენ იუდეველთა სინაგოგაში და ისე ილაპარაკეს, რომ მრავალმა იუდეველმა და ბერძენმა ირწმუნა. ხოლო ურწმუნო იუდეველები ძმების წინააღმდეგ გამხედრებდნენ და აბოროტებდნენ წარმართებს. თუმცა ისინი საკმაოდ დიდხანს გაბედულად აგრძელებდნენ ლაპარაკს უფალზე, რომელიც თავისი მადლის სიტყვის დასამოწმებლად ნიშნებსა და სასწაულებს იძლეოდა მათი ხელით. მაშინ ორად გაიყო ქალაქის ხალხი. ზოგი იუდეველების მხარეს დადგა, ზოგიც მოციქულებისა. მაგრამ როცა იუდეველები და წარმართები თავიანთ მთავრებთან ერთად შეეცადნენ, რომ გაელანძღათ და ჩაექოლათ ისინი, შეიტყვეს მათი განზრახვა და ლიკაონიის ქალაქებს, ლისტრას, დერბესსა და მათ შემოგარენს შეაფარეს თავი და იქ ახარებდნენ. იყო ერთი კაცი ლისტრაში, ფეხებმოწყვეტილსა და დედის მუცლიდანვე დავრდომილს არასოდეს გაევლო. ისმენდა იგი პავლეს საუბარს, შეხედა მას პავლემ და დაინახა, რომ ჰქონდა რწმენა განსაკურნებლად. უთხრა ხმამაღლა: შენ გეუბნები უფლის, იესო ქრისტეს სახელით, წამოდექი ფეხზე და გაიმართე. ისიც წამოხდა და დაიწყო სიარული.
ხალხმა რომ პავლეს მიერ მოხდენილი სასწაული დაინახა, ხმა აიმაღლა და ლიკაონურად თქვა: ადამიანებს დამსგავსებულან ღმერთები და ჩვენთან ჩამოსულანო. უწოდეს ბარნაბას ზევსი, ხოლო პავლეს ჰერმესი, რადგან სიტყვაში პავლე უფროსობდა. ზევსის ქურუმმა, ვისი ტაძარიც იმ ქალაქის წინ იდგა, კარიბჭესთან ხარები მორეკა და გვირგვინები მოიტანა. გადაწყვეტილი ჰქონდა, ხალხთან ერთად მსხვერპლი შეეწირა. ეს რომ მოციქულებმა, ბარნაბამ და პავლემ გაიგონეს, ტანისამოცი შემოიხიეს, ხალხში შეცვივდნენ და შეხყვირეს. კაცნო, ამას რას ჩადიხართ? ჩვენც თქვენი მსგავსი ადამიანები ვართ და გახარებთ, რომ ამაო კერპთაგან ცოცხალი ღმერთისკენ მოიქცეთ, რომელმაც შექმნა ცა, დედამიწა, ზღვა და ყველაფერი, რაც მათშია, რომელმაც წარსულთა ობებში ყველაერი თავის გზაზე სასიარულოდ მიუშვა, თუმცა ყოველთვის მოწმობდა თავის თავზე, გვაძლევდა წვიმას ზეციდან და ნაყოფიერ დღეებს, საზრდოთი და სიხარულით გვივსებდა გულებს. ამ სიტყვებით ძლივს შეაკავეს ხალხი, რომ მსხვერპლი არ შეეწირათ მათთვის. მერე მოვიდნენ ანტიოქიიდან და იკონიიდან იუდეველნი, გადაარწმუნეს ხალხი, ქვებით ჩაქოლეს პავლე და ქალაქ გარეთ გაათრიეს, რადგან მკვდარი ეგონათ. მაგრამ მოწაფეები რომ შემოეხვივნენ გარს, წამოდგა და ქალაქში შევიდა. მეორე დღეს კი ბარნაბასთან ერთად დერბეში წავიდა. სახარება უქადაგეს იმ ქალაქს, მრავალი დაიმოწაფეს და ისევ ლისტრაში, იკონიასა და ანტიოქიაში დაბრუნდნენ. ამხნევებდნენ და შეაგონებდნენ მოწაფეებს, რომ მტკიცედ მდგარიყვნენ რწმენაში. ეუბნებოდნენ: მრავალი ჭირის მეშვეობით უნდა შევიდეთო ღვთის სამეფოში. ხელდასმით დაადგინეს თითოეული ეკლესიის ხუცესი და ლოცვითა და მარხვით მიუძღვნეს ისინი უფალს, რომელსაც ერწმუნდნენ. შემდეგ გაიარეს პისიდია და პამფილიაში შევიდნენ. იქადაგეს სიტყვა პერგეში და ჩავიდნენ ატალიაში. იქიდან უკან ანტიოქიისკენ გასცურეს, სადაც ღვთისმადლს გადაეცნენ იმ საქმისთვის, მათ რომ აღასრულეს. ჩავიდნენ, შეკრიბეს ეკლესია და უამბეს, რა მოიმოქმედა ღმერთმა მათთან ერთად და როგორ გაუხსნა რწმენის კარი წარმართებს. და არა მცირე ხანს დარჩნენ იქ მოწაფეებთან ერთად. თავი მეთხუთმეტე. იუდეიდან ჩამოსულთაგან კი ზოგიერთი ასწავლიდა ძმებს: თუ მოსეს წესით წინ არ დაიცვითეთ, ვერ გადარჩებითო. პავლესა და ბარნაბას უთანხმოება და არამცირე დავა მოუხდათ მათთან. ამიტომ გადაწყვიტეს, რომ პავლე, ბარნაბა და ზოგიერთი სხვაც ამ საკითხის გამო იერუსალიმში მოციქულებსა და უხუცესებთან ასულიყვნენ. ეკლესიის მიერ წარგზავნილებმა ფინიკიასა და სამარიაში გაიარეს. იქაურებს წარმართთა მოქცევაზე უამბობდნენ და ძმათაგან ყველას დიდად ახარებდნენ. იერუსალიმში რომ მივიდნენ, ეკლესიამ მოციქულებმა და უხუცესებმა მიიღეს და უამბეს, რამდენი რამ მოიმოქმედა ღმერთმა მათი ხელით. მაშინ წამოდგა მორწმუნეთაგან ზოგიერთი, ადრე ფარისეველთა მწვალებლობას რომ ეკუთვნოდა და თქვა, რომ საჭიროა მათი წინა დაცვეთა და მოსეს რჯულის მცნებად დადება. შეიკრიბნენ მოციქულნი და უხუცესნი ამ საკითხის გასარჩევად. ხანგრძლივი მსჯელობის შემდეგ პეტრე ადგა და უთხრა მათ: კაცნო, ძმანო, თქვენ იცით, რომ ღმერთმა პირველი დღეებიდანვე ამომირჩია თქვენ შორის, რათა წარმართებს ჩემგან მოესმინათ სახარების სიტყვა და ერწმუნათ. გულთამხილველმა ღმერთმა მათაც დაუმოწმა სული წმიდის მიცემით, როგორც ჩვენ. განსხვავება არ არის ჩვენსა და მათ შორის, რადგან რწმენით განწმიდა მათი გულები. ახლა რაღატომ გინდათ გამოსცადოთ ღმერთი და მოწაფეებს ისეთი უღელი დაადგათ ქედზე, რომლის ტარება ვერც ჩვენმა მამებმა შეძლეს და ვერც ჩვენ. ჩვენ გვწამს, რომ უფალი ესოს მადლით გადავრჩებით ისევე, როგორც ისინი. მაშინ მთელი ხალხი დადუმდა და უსმენდა ბარნაბასა და პავლეს, რომლებიც უამბობდნენ, რა ნიშნები და სასწაულები მოახდინა ღმერთმა წარმართებს შორის მათი მეშვეობით. მათი საუბრის შემდეგ თქვა იაკობმა: კაცნო, ძმანო,
მომისმინეთ. მოგვითხრო სიმონმა, პირველად როგორ მოხედა ღმერთმა წარმართებს, რომ მათგან გამოეკრიბა ხალხი თავისი სახელისთვის. ამას ეთანხმება წინასწარმეტყველთა სიტყვებიც, როგორც დაწერილია. ამის შემდეგ მოუბრუნდები და ავაშენებ დავითის დამხობილ კარავს. აღვადგენ და კვლავ ავაშენებ მის ნანგრევებს, რათა ეძიო სუფალი ადამიანთა ნატამალმა და ჩემი სახელით წოდებულმა ყველა ერმა, ამბობს სუფალი, ყოველივე ამის მოქმედი. საუკუნეთაგან ცნობილია ღვთისთვის ყოველი მისი საქმე. ამიტომ მივიჩნევ, რომ არ დავაბრკოლოთ ისინი, წარმართთაგან ღვთისკენ რომ არიან მოქცეულნი. არამედ მივწეროთ მათ, რომ თავი შეიკავონ კერპების მიერ შებილწულისგან, სიძვისაგან, დამხრჩვალისა და სისხლისაგან. ვინაიდან მოსეს რჯულს, ძველთაგანვე ჰყავს ყველა ქალაქში თავისი მოქადაგენი და იგი ყოველშაბათს იკითხება სინაგოგებში. მაშინ მოციქულებმა და უხუცესებმა მთელ ეკლესიასთან ერთად საჭიროდ მიიჩნიეს და ამოირჩიეს თავიანთი წრიდან კაცები, ბარსაბად წოდებული იუდა და სილა, ძმებს შორის რომ პირველობდნენ, რათა ანტიოქიაში მიევლინათ პავლესა და ბარნაბასთან ერთად და ასე მიწერეს თავიანთი ხელით. მოციქულები, უხუცესები და ძმები ანტიოქიაში, სირიასა და კილიკიაში წარმართთაგან მოქცეულ ძმებს, გიხაროდეთ. როგორც გავიგეთ, ზოგიერთებმა, ჩვენგან რომ გამოვიდნენ, შეგაშფოთათ თავიანთი სიტყვებით და გულები აგიფორიაქათ. გეუბნებოდნენ, უნდა წინა დაიცვითოთ და რჯული დაიცვათო, რაც ჩვენ არ დაგვივალებია მათთვის. ამის გამო, ერთსულოვნად მივიჩნიეთ საჭიროდ კაცების არჩევა და თქვენთან გამოგზავნა ჩვენს საყვარელ ბარნაბასა და პავლესთან ერთად, კაცებთან, რომელთაც თავი გადასდეს ჩვენი უფლის, იესო ქრისტეს სახელისთვის. გამოგიგზავნეთ იუდა და სილა, რომლებიც ამასვე გაუწყებენ სიტყვიერად, რადგან მართებულად მიიჩნია სულიწმიდამ და ჩვენს, რომ არავითარი ზედმეტი ტვირთი არ დაგაკისროთ, გარდა იმისა, რაც აუცილებელია. თავი შეიკავეთ კერპშენაწირებისა და სისხლისგან, დამხრჩვალისა და სიძვისგან. თუ ამისგან დაიცავთ თავს, კარგს იზამთ. იყავით ჯანმრთელად. წამოსულნი ანტიოქიაში მივიდნენ, შეკრიბეს კრებული და წერილი გადასცეს. როდესაც წაიკითხეს, გაიხარეს ამნუგეშის ცემით. იუდამ და სილამ, რომლებიც წინასწარმეტყველებიც იყვნენ, მრავალი სიტყვით გაამხნევეს ძმები და განამტკიცეს. დახვეს იქ რამდენიმე ხანი და მშვიდობით გამოისტუმრეს ძმებმა მათ წარმომგზავნელებთან. სილამ იქვე ინება დარჩენა, ხოლო პავლე და ბარნაბა ანტიოქიაში დარჩნენ ბევრ სხვასთან ერთად, ასწავლიდნენ და ახარებდნენ უფლის სიტყვას. რამდენიმე დღის შემდეგ უთხრა პავლემ ბარნაბას: წავიდეთ და მოვინახულოთ ჩვენი ძმები იმ ქალაქებში, სადაც ვიქადაგეთ უფლის სიტყვა, ნახოთ როგორ არიან. ბარნაბას, მარკოზად წოდებული, იოანეს წაყვანა უნდოდა. პავლე კი ფიქრობდა, რომ უკეთესი იყო არ წაეყვანათ ის, ვინც პამფილიაში ჩამოშორდა მათ და თან არ წახვა საქმეზე. ჩამოვარდა უთანხმოება, ისე რომ დასცილდნენ ერთმანეთს. ბარნაბამ თან წაიყვანა მარკოზი და კვიპროსისკენ გასცურა, ხოლო პავლემ სილა აირჩია და გაემგზავრა, ძმათაგან უფლის მადლს მინდობილი. დადიოდა სირიასა და კილიკიაში და განამტკიცებდა ეკლესიებს. თავი მეთექვსმეტე. ჩავიდა დერბესა და ლისტრას. იქ იყო ერთი მოწაფე, ტიმოთეს წოდებული, იუდეველი მორწმუნე დედაკაცისა და ბერძენი მამის შვილი, რომელზეც ამოწმებდნენ ლისტრელი და იკონიელი ძმები. პავლემ მისი თანწაყვანა მოისურვა, წაიყვანა და იქაურ იუდეველთა გამო წინა დაცვითა, რადგან ყველა მიცოდა, რომ მამამისი ბერძენი იყო. ქალაქებში გავლისას ასწავლიდნენ, რომ დაეცვათ მოციქულებისა და უხუცესების მიერ იერუსალიმში დადგენილი წესები. ეკლესიები კი მტკიცდებოდნენ რწმენაში და დღითი დღე იზრდებოდა მათი რიცხვი. კი გაიარეს ფრიგია და გალატიის ქვეყანა, მაგრამ სულიწმიდამ აუკრძალა სიტყვის ქადაგება აზიაში. მივიდნენ მისიამდე და ბითვინიაში აპირებდნენ გამგზავრებას, მაგრამ არ გაუშვა ისინი იესოს სულმა.
გასცდნენ მისიას და ტროაში ჩავიდნენ და ჩვენება იხილა ღამით პავლე. წარუდგა ვიღაც მაკედონელი კაცი, ევედრებოდა და ამბობდა: მოდი მაკედონიაში და დაგვეხმარეო. ამ ჩვენების შემდეგ მაშინვე გადავწყვიტეთ მაკედონიაში გამგზავრება. ვიფიქრეთ, რომ ღმერთი გვიხმობდა მათთვის სახარებლად. გავცურეთ ტროადან და პირდაპირ სამუთრაკეს მივაშურეთ. მეორე დღეს კი ნეაპოლის. იქიდან ფილიპეს, რომელიც მაკედონიის ამ ნაწილის მთავარი ქალაქი კოლონია. ამ ქალაქში დავყავით რამდენიმე დღე. შაბათ დღეს კარიბჭეს გავწდით და მდინარის პირას გავედით. იქ, სადაც სამლოცველო გვეგულებოდა. დავსხედით და იქ შეკრებილ დედაკაცებს გამოველაპარაკეთ. გვისმენდა იქ ერთი ღვთისმოშიში დედაკაცი, ქალაქ თეატირიდან, სახელად ლიდია, ძოწეულით მოვაჭრე, რომელსაც უფალმა გაუხსნა გული პავლეს ნალაპარაკების მოსასმენად. ის და მისი სახლეული რომ მოინათლნენ, გვთხოვა: თუ უფლის მორწმუნედ მთვლით, მოდით ჩემ სახლში და დარჩით და დაგვიყოლია. ისე მოხდა, რომ როცა ლოცვისთვის მივდიოდით, ერთი გოგონა შეგხვდა, რომელსაც ფიტონის სული ჰქონდა და მისნობით დიდძალ მოგებას აძლევდა თავის ბატონებს. იგი პავლეს და ჩვენ მოყვებოდა და მოკვიროდა. ეს კაცები უზენაესი ღმერთის მონები არიან, რომლებიც თქვენი გადარჩენის გზებს გაუწყებენო. ასე იქცეოდა მრავალი დღის განმავლობაში. ძალიან შეწუხდა პავლე, მიუბრუნდა და უთხრა სულს: იესო ქრისტეს სახელით გიბრძანებ, გამოხვიდე მაგისგან. და იმ წამსვე გამოვიდა. დაინახეს იმისმა ბატონებმა, რომ წახდა მათი მოგების იმედი. შეიპყრეს პავლე და სილა და მოედანზე მიიყვანეს მთავრებთან. თავრებს რომ მიყვარეს, უთხრეს: ეს კაცები იუდეველნი არიან და აშფოთებენ ჩვენს ქალაქს. გვასწავლიან ზნე-ჩვეულებებს, რომელთა არც მიღება შეკვშვენის და არც შესრულება, რადგან რომაელები ვართ. აღდგა ხალხი მათ წინააღმდეგ. მთავრებმა ტანისამოსი შემოახიეს და მათი გაჯოხვა ბრძანეს. მრავალი წყლული მიაყენეს, საპყრობილეში ჩაყარეს და უბრძანეს ზედა მხედველებს ხიზლად ედარაჯა მათთვის. ასეთი ბრძანება რომ მიიღო, ზედა მხედველმა შიდა საკანში შეყარა ისინი და ფეხებზე ხუნდები დაადო. შუაღამისას პავლე და სილა ლოცულობდნენ და უგალობდნენ ღმერთს. პატიმრები კი ყურსუკდებდნენ. უეცრად დიდი მიწისძვრა მოხდა, ისე რომ საძირკვლიანად შეირყა საპყრობილე. ყოველი კარი გაიღო და ყველას დასცვივდა ბორკილები. ზედამხედველს რომ გაეღვიძა და ღია დაინახა საპყრობილის ყველა კარი, იძრო მახვილი და თავის მოკლა დააპირა, რადგან ეგონა პატიმრები გაიქცნენო. მაგრამ პავლემ ხმამაღლა გამოსძახა: შენს თავს ავს ნურაფერს შეამთხვევ, რადგან აქა ვართ ყველანი. მან სინათლე მოითხოვა, შიგნით შეიჭრა და ათრთოლებული დაემხო პავლესა და სილას წინაშე. გარეთ გამოიყვანა ისინი და ჰკითხა: ბატონებო, რა ვქნა რომ გადავრჩე? მათ უთხრეს: იწამე უფალი იესო და გადარჩები შენც და მთელი შენი სახლეულიც. უქადაგეს ღმერთის სიტყვა მასაც და ყველას მის სახლში მყოფს. იმავე ღამეს წაიყვანა ისინი, წყლულები მობანა და მაშინვე მოინათლნენ ის და ყველა მისიანი. სახლში შეიყვანა, სუფრა გაუშალა და ხარობდა მთელ თავის სახლეულთან ერთად, ღმერთი რომ იწამა. გათენებისთანავე მსახურები გაგზავნეს მთავრებმა და უთხრეს: გაუშვი ის კაცები. შეატყობინა საპყრობილის ზედა მხედველმა ეს ამბავი პავლეს და უთხრა: მთავრებმა კაცი გამოგზავნეს თქვენს გასაშვებად, ახლა გამოდით და წადით მშვიდობით. მაგრამ პავლემ შეუთვალა: ჩვენ, რომაელი მოქალაქეები, სახალხოდ განუკითხავად გვცემეს და საპყრობილეში ჩაყვარეს. და ახლა ფარულად გვიშვებენ? არა, დაემოვიდნენ და თვითონ გაგვიყვანონ. ეს სიტყვები მთავრებს მოახსენეს მსახურებმა, ხოლო მათ შეეშინდათ, როცა გაიგეს რომაელნი ყოფილანო. მოვიდნენ, მოუბოდიშეს, გამოიყვანეს საპყრობილედან და სთხოვეს ქალაქიდან წასულიყვნენ. საპყრობილედან გამოსვლისთანავე მივიდნენ ლიდიას სახლში, ძმები მოინახულეს, ანუ გეშეს და გაემგზავრნენ.
თავი მე-17. გაიარეს ამფიფოლი და აპოლონია და თესალონიკეს მიადგნენ, სადაც იუდეველთა სინაგოგა იყო. პავლე, როგორც შეეოდა, შევიდა მათთან და სამი შაბათის განმავლობაში ელაპარაკებოდა მათ წერილებიდან. უხსნიდა და უმტკიცებდა, რომ ქრისტე უნდა დატანჯულიყო და მკვდრეთით აღმდგარიყო. და ეს ქრისტე სწორედ იესოა, მე რომ გახარებთო. ზოგმა ირწმუნა და პავლესა და სილას შეუერთდა, როგორც მრავალი ღვთისმოშიში ბერძენი, რომელთა შორისაც წარჩინებული ქალებიც არიყვნენ ცოტანი. იუდეველებს შეშურდათ, ვიღაც უკეთური კაცები მოიყვანეს ბაზრიდან, შეყარეს ბრმო და აშფოთებდნენ ქალაქს. მიადგნენ იასონის სახლს და შეეცადნენ ხალხის წინაშე გამოეყვანათ ისინი. რომ ვერ მიაგნეს, ქალაქის მთავრებთან წაათრიეს იასონი და ზოგიერთი ძმა და ყვიროდნენ. აქაც მოვიდნენო ქვეყნიერების ამრევ დამრევნი. იასონმა შეიფარა ისინი და ყველანი ეურჩებიან კეისრის ბრძანებებს და სხვას. იესოს აღიარებენო მეფედ, აღაშფოთეს ხალხი და ამის მომსმენი ქალაქის თავნი. მაგრამ მიიღეს სათავდებო იასონისგან და სხვათაგან და გაუშვეს ისინი. ძმებმა იმავე ღამით გაისტუმრეს პავლე და სილა ბერიაში, სადაც ჩავიდნენ თუ არა, იუდეველთა სინაგოგაში შევიდნენ. ესენი უფრო კეთილშობილნი აღმოჩდნენ, ვიდრე თესალონიკელნი. მთელი გულმოდგინებით მიიღეს სიტყვა და ყოველდღე წერილებს არჩევდნენ, ნამდვილად ასე თუ არისო. ბევრმა ირწმუნა მათგან, წარჩინებულმა ბერძენმა ქალებმაც და კაცებმაც, არამცირედმა. მაგრამ როცა თესალონიკელებმა იუდეველებმა შეიტყვეს, პავლე ბერიაშიც ქადაგებსო ღვთის სიტყვას, იქაც მივიდნენ და ააღელვეს და ააშფოთეს ხალხი. ძმებმაც მყისვე გაგზავნეს პავლეს ზღვისკენ, სილა და ტიმოთე კი იქვე დარჩნენ. გამცილებლებმა ათენამდე მიიყვანეს პავლე, მიიღეს ბრძანება სილას და ტიმოთეს მიმართ, რომ რაც შეიძლება მალე მისულიყვნენ მასთან და გამობრუნდნენ. სანამ პავლე ათენში ელოდა მათ, მისი სული აღაშფოთა ამ კერპებით სავსე ქალაქის ხილვა. ამაზე ელაპარაკებოდა სინაგოგებში იუდეველებს და მომსახურეთდა იმათ, ვისაც ყოველდღე ხვდებოდა მოედანზე. ზოგიერთმა ეპიკურელმა და სტოელმა ფილოსოფოსმა კამათი დაუწყო მას. ზოგი კითხულობდა, მაინც რისი თქმას ურსო ამ მოლაყბეს. სხვები ამბობდნენ, ეტყობა, უცხო ღმერთებზე ქადაგებსო, რა კი იესოსა და აღთქმას ახარებდა მათ. მიიყვანეს არეოპაგში და უთხრეს: შეგვიძლია თუ არა გავიკოთ, რა არის ეს ახალი მოძღვრება, შენ რომ ქადაგებ? რაღაც უცნაურ სასმენ ჩვენს ყურებს, ამიტომ გვინდა ვიცოდეთ, რას ნიშნავს ეს. ყველა ათედელს, ისევე როგორც სტუმრად მყოფ უცხოელს, ისე არაფერი ეხალისებოდა, როგორც რაიმე სიახლეზე ლაპარაკი ან მისი მოსმენა. პავლე დადგა არეოპაგის შუაში და თქვა: კაცნო ათენელნო, ყველაფერში გატყობთ, რომ ძალიან მორწმუნენი ხართ. რადგან როცა გავიარე და თქვენი სათაყვანო ადგილები დავათვალიერე, ნახე სამსხვერპლოც, რომელსაც აწერია: უცნობ ღმერთს. მეც მას კი გადაგებთ, ვისაც არ იცნობთ და ეთაყვანებით. ღმერთი, შემოქმედი სამყაროსი და ყოველივე მასში არსებულისა, უფალი ცისა და მიწისა, ხელით აგებულ ტაძარში არ მკვიდრობს, არც ადამიანთა სამსახურს მოითხოვს, თითქოს რაიმე სჭირდებოდეს. იგი თავადან იჭებს ყველა სიცოცხლეს, სუნთქვას და ყოველივეს. ერთიდან შექმნა ადამიანთა ყოველი ხალხი, რათა დედამიწის ზურგზე დასახლებულიყვნენ. წინასწარ დააწესა მათ დასასახლებლად დრონი და საზღვრები, რათა ეძიათ ღმერთი. ეგებ ეგრძნოთ იგი და ეპოვათ, თუმცა შორს როდია თითოეული ჩვენგანისგან, რადგან მასში ვცოცხლობთ, ვიძვრით და ვარსებობთ. როგორც ზოგიერთი თქვენი პოეტი ამბობდა, ჩვენ მისი მოდგმა ვართო. და რა კი ღვთის მოდგმა ვართ, არ უნდა ვიფიქროთ, რომ ღმერთი ჰგავს ოქროს ან ვერცხლს, ან და ქვას, ადამიანის ხელოვნებით და წარმოსახვით გამოქანდაკებულს. ამგვარად, ღმერთმა უგულებელ ჰყო უმეცრების ჟამი და ახლა მოუწოდებს ადამიანებს
ყველას, ყველგან რომ მოინანიონ, რადგან მან დაადგინა დღე, როცა განიკითხავს ქვეყნიერებას სიმართლით, წინასწარ დადგენილი კაცის მეშვეობით და ყველას მისცა მოწმობა, მკვდრეთით აღადგინა რა იგი. მკვდართა აღდგომაზე რომ გაიგონეს, ერთნი დასცინოდნენ, სხვები კი ამბობდნენ, ამის თაობაზე კვლავაც მოგისმენთო. ასე გამოვიდა პავლე მათგან, ხოლო ზოგიერთნი შეუერთდნენ და ირწმუნეს. მათ შორის დიონისე არეოპაგელი და დედაკაცი, სახელად დამარისი და სხვებიც მათთან ერთად. თავი მეთვრამეტე. ამის შემდეგ ათენიდან წამოსული კორინთოში მივიდა. ნახა იქ ერთი იუდეველი, სახელად აკვილა, წარმოშობით პონტოელი, რომელიც ახალი დაბრუნებული იყო იტალიიდან თავის ცოლთან, პრისკილასთან ერთად, რადგან კლავდიუსის ბრძანებით ყველა იუდეველს უნდა დაეტოვებინა რომი და მივიდა მასთან. და რა კი ერთი ხელობა ჰქონდათ, მათთან დარჩა და მუშაობდა, ვინაიდან მათი ხელობაც მეკარვეობა იყო. ყოველ შაბათს ლაპარაკობდა სინაგოგაში და არწმუნებდა იუდეველებსა და ბერძნებს. ხოლო როცა სილა და ტიმოთე მაკედონიიდან ჩამოვიდნენ, პავლემ მთლიანად ქადაგებას მიუძღვნა თავი და უმოწმებდა იუდეველებს, რომ იესოა ქრისტე. მაგრამ იმის გამო, რომ ეწინააღმდეგებოდნენ და გმობდნენ ისინი, ტანისამოსი დაიბერტყა და უთხრა მათ: „თქვენს თავზე იყოს თქვენივე სისხლი, მე უბრალო ვარ. ამიერიდან წარმართებთან მივდივარ.“ წავიდა იქიდან და ერთი ღვთის მოშიშის, სახელად იუსტუსის სახლში მივიდა, რომელიც სინაგოგის გვერდით იდგა. ხოლო კრისპოსმა, სინაგოგის მთავარმა, თელთავის სახლთან ერთად ირწმუნა უფალი, ასევე მრავალმა კორინთოელმა, სიტყვა მოისმინა, ირწმუნა და მოინათლა. უთხრა ღამით უფალმა ჩვენებაში პავლეს: „ნუ შეგეშინდება, არამედ ილაპარაკე და ნუ დადუმდები, ვინაიდან მე ვარ შენთან და თავს ვერავინ დაგესხმება, რადგან ბევრი ხალხი მყავს ამ ქალაქში. წელიწად ნახევარს დარჩა იქ და ასწავლიდა მათ ღვთის სიტყვას.“ იმ დროს, როცა გალიონი იყო აქაიას პროკონსულად, იუდეველები ერთსულოვნად აღუდგნენ წინ პავლეს და სამსჯავროში მიიყვანეს. თქვეს: „ეს კაცი არწმუნებს ხალხს, რომ რჯულის საწინააღმდეგოდ ეთაყვანონ ღმერთს.“ როცა ხმის ამოღება დააპირა პავლემ, უთხრა გალიონმა იუდეველებს: „იუდევლებო, ეს რომ რაიმე დანაშაული ან ბოროტმოქმედება ყოფილიყო, მართლაც უნდა მომესმინა თქვენთვის. მაგრამ როცა სარჩელი თქვენს წერილებს, სახელებსა და რჯულს ეხება, თქვენ თვითონ მიხედეთ, მე არ მსურს ამის მსაჯული ვიყო.“ და გამოყარა ისინი სამსჯავროდან. მაშინ შეიპყრეს სინაგოგის მთავარი სოსთენი და სამსჯავროს წინ სცემეს. გალიონს კი არაფერი ანაღლებდა ამადგან. პავლე კიდევ კარგახანს დარჩა იქ, მერე გამოეთხოვა ძმებს და პრისკილასა და აკვილასთან ერთად სირიისკენ გასცურა. კენქრეში გადაიპარსა თავი, რადგან აღთქმა ჰქონდა დადებული. ეფესოს რომ მიადგა, ისინი იქ დატოვა, თვითონ სინაგოგაში შევიდა და ესაუბრა იუდეველებს. სთხოვეს, მეთხანს დარჩენილიყო მათთან, მაგრამ არ დათანხმდა. გამოეთხოვა მათ და თქვა: „მომავალი დღესასწაული აუცილებლად იერუსალიმში უნდა გავატარო. თუ ღმერთმა ინება, თქვენთან ისევ დავბრუნდები.“ და გასცურა ეფესოდან. კესარიაში ჩასვლის შემდეგ იერუსალიმში ავიდა, მოიკითხა ეკლესია და მერე ანტიოქიაში წავიდა. ერთხანს იქ დახო. იქიდან წამოსულმა რიგრიგობით მოიარა ჯერ გალატელთა, შემდეგ კი ფრიგიის ქვეყანა და განამტკიცებდა მოწაფეებს. ჩავიდა ეფესოში ერთი იუდეველი, სახელად აპოლო, წარმოშობით ალექსანდრიელი, კაცი მჭევრმეტყველი და ძლიერი წერილებში. განსწავლული იყო იგი უფლის გზებში, ხურვალესულით ლაპარაკობდა და ზუსტად ასწავლიდა იესოს შესახებ, თუმცა მხოლოდ იოანეს ნათლისცემა იცოდა. მან გაბედულად იწყო ლაპარაკი სინაგოგაში. როცა მოუსმინეს აკილამ და პრისკილამ, თან წაიყვანეს და უფრო ზუსტად აუხსნეს უფლის გზა. ხოლო აქაიაში წასვლა რომ განიზრახა, ძმებმა გაამხნევეს იგი და მისწერეს მოწაფეებს
მასპინძლობა გაეწიათ მისთვის. ისიც მივიდა და ბევრს ეხმარებოდა მათ, ვინც ირწმუნა მადლის მეშვეობით, რადგან მოურიდებლად საჯარო დამხელდა იუდეველებს და წერილების მიხედვით ამტკიცებდა, რომ იესოა ქრისტე. თავი მეცხრამეტე. აპოლონის კორინთოში ყოფნისას პავლემ ზემო ქვეყნები მოიარა. მივიდა ეფესოში და იპოვა ზოგიერთი მოწაფეთაგანი. უთხრა მათ, როცა ირწმუნეთ, თუ მიიღეთ სული წმიდა, მიუგეს, არც კი გაგვიგია, თუ არსებობს სული წმიდა. უთხრა, მაშ რაღაში მოინათლეთ? უპასუხეს, იოანეს ნათლობაში. თქვა პავლე, იოანე მონანიების ნათლობით ნათლავდა და ეუბნებოდა ხალხს, რომ მის შემდგომ მომავალი ერწმუნათ, ანუ იესო ქრისტე. ეს რომ გაიგეს, უფალ იესოს სახელით მოინათლნენ. როცა ხელები დაასხამათ პავლემ, გადმოვიდა მათზე სული წმიდა, ენებზე ალაპარაკდნენ და წინასწარ მეტყველებდნენ. სულ 12-ოდე კაცი იქნებოდა. შევიდა სინაგოგაში და სამი თვე გაბედულად საუბრობდა და არწმუნებდა ღმერთის სამეფოს შესახებ. მაგრამ როცა ზოგიერთები გაუჯიუდდნენ, არ ირწმუნეს და საჯაროდ ბოროტად ლაპარაკობდნენ უფლის გზაზე, მიატოვა ისინი, გამოაცალკევა მოწაფენი და ყოველდღე შეაგონებდა ტირანუსის სკოლაში. ასე გასტანა 2 წელიწადს და აზიის ყველა მკვიდრი ისმენდა უფლის სიტყვას, როგორც იუდეველები, ისე ბერძნებიც. ღმერთი კი უჩვეულო სასწაულებს ახდენდა პავლეს ხელით. ისე რომ, როცა ავადმყოფებს მისი სხეულიდან აღებულ საბურველებსა და სარტყლებს ადებდნენ, ბოლო ეღებოდა მათ სნეულებას და ავისულები გამოდიოდნენ მათგან. ზოგიერთმა მოხეტიალე შელმოცველმა იუდეველმაც იწყო უფალ იესოს სახელის ხსენება ავისულებით შეპყრობილებზე. ამბობდნენ, გაფიცებთ იესოს, რომელსაც პავლე ქადაგებსო. ამას აკეთებდა ერთი იუდეველი მღვდელმთავრის, სკევას 7 ვაჟი, მაგრამ მიუგვა უმასულმა და უთხრა მათ: იესოსაც ვიცნობ და პავლეც ვიცი, თქვენ კი ვინ ახართ? დაეძგერა მათ ის კაცი, რომელშიც ავისული იყო, ძლია და ისე სცემა, რომ შიშვლები და დასახიჩრებულები გამოცვივდნენ იმ სახლიდან. და ცნობილი გახდა ეს ამბავი ეფესოში მცხოვრები ყველა იუდეველისა და ბერძნისთვის. თავზარი დაეცა ყველას და განდიდდა უფალ იესოს სახელი. მრავალი მოდიოდა მათგან, ვინც ირწმუნა და აღიარებდა და აცხადებდა თავის საქმეებს. ბევრმა მათგანმა, ვინც ჯადოსნობას ეწეოდა, მოაგროვა წიგნები და დაწვა ყველას თვალწინ. აღრიცხეს მათი ფასი და 50,000 ვერცხლი გამოვიდა. ასე ძლევამოსილად იზრდებოდა და მტკიცდებოდა უფლის სიტყვა. ამ ამბების დასრულების შემდეგ პავლემ სულით გადაწყვიტა მაკედონიისა და აქაიის გავლით იერუსალიმში წასვლა და თქვა: იქ რომ მივალ, მერე რომიც უნდა მოვინახულო. მაკედონიაში 2 თავისი მსახური, ტიმოთე და ერასტოსი გაგზავნა, თვითონ კი დროებით აზიაში დარჩა. იმ დროს არამცირე მღელვარება მოხდა უფლის გზის წინააღმდეგ. ვერცხლის მჭედელმა დემეტრემ არტემიდეს ვერცხლის ტაძრებს რომ აკეთებდა, რითაც არამცირე საქმეს აძლევდა ხელოსნებს, შეკრიბა ამ ხელობის ხალხი და უთხრა: კაცნო, თქვენ იცით, რომ ამ ხელობაზია დამოკიდებული ჩვენი კეთილდღეობა. ხედავთ და გესმით, რომ არა მარტო ეფესოში, არამედ თითქმის მთელ აზიაში ამ პავლემ თავისი ქადაგებით გადააცდინა ამდენი ხალხი, რა კი ამბობს, ადამიანის ხელით შექმნილნი არ არიანო ღმერთები. მალე არა მარტო ჩვენი ხელობა გახდება სამარცხვინო, არამედ დიდი ქალღმერთის, არტემიდეს ტაძარიც არაფრად ჩაითვლება და დაემხობა მისი სიდიადე, ახლა რომ თაყვანს სცემს მთელი აზია და მსოფლიო. ეს რომ მოისმინეს, რისხვით აღივსმენ და იყვირეს. დიდია ეფესელთა არტემისი. მთელი ქალაქი მღელვარება მოიცვა. შეიპყრეს მაკედონელი არისტარქოსი და გაიუსი, პავლეს თანამგზავრნი, და ერთსულოვნად თეატრონისკენ გაეშურნენ. პავლემ ხალხში გასვლა მოინდომა, მაგრამ მოწაფეებმა არ გაუშვეს. ასევე ზოგიერთმა აზიელმა მთავარმა, მის მეგობართაგან, კაცი გაუგზავნა და სთხოვა: არ გამოჩენილიყო თეატრონში.
ერთნი ერთს გახყვიროდნენ, მეორენი კი მეორეს, ვინაიდან ძალზე დაბნეული იყო კრებული და უმრავლესობა მარიცოდა, რისთვის იყვნენ შეკრებილნი. ხალხიდან იუდეველთა წარმომადგენელი, ალექსანდრე გამოიყვანეს. მან ხელი თანიშნა, უნდოდა თავი ემართლა ხალხის წინაშე. მაგრამ როცა შეიტყვეს, რომ ისიც იუდეველი იყო, ყველა ერთხმა დაყვირდა და თითქმის ორ საათს გაჰკიოდნენ. დიდიაუ ეფესელთა არტემისი. ქალაქის მწერალმა დააწყნარა ხალხი და თქვა. ეფესელო კაცებო, ვინ არ იცის, რომ ქალაქი ეფესო დიდი არტემიდეს და ციდან მოვლენილის ტაძრის მცველია. და რა კი ამაში ეჭვი არავის ეპარება, მშვიდად ყოფნა გმართებთ და წინ დაუხედავად არ უნდა მოიქცეთ. მოგიყვანიათ ეს ხალხი, რომლებიც არც ტაძრის მძარცველნი არიან და არც ჩვენი ქალღმერთის მგმობელნი. თუ დემეტრესა და მასთან ერთად სხვა ხელოსნებს, ვინმეზე აქვთ საჩივარი, სამსჯავროც გვაქვს და პროკონსულებიც ყვანან და უჩივლონ ერთმანეთს. ხოლო თუ სხვა რამეს ეძებთ, ესეც კანონიერ კრებაზე უნდა გადაწყდეს. ვინაიდან საფრთხე გვაქვს, რომ დღევანდელი არეულობისთვის ბრალი დავხდონ, რადგან არ არსებობს მიზეზი ამ თავყრილობის გამართლება რომ შევძლოთ. ეს თქვა და დაითხოვა შეკრებილნი. თავი მეოცე. ამბოხი რომ ჩაცხრა, პავლემ დაიბარა მოწაფეები, გაამხნევა, დაემშვიდობა, გამოვიდა და მაკედონიისკენ გაემართა. იმ ადგილებში გავლისას მრავალი სიტყვით ამხნევებდა მორწმუნეებს და საბერძნეთში ჩავიდა. სამთვეს გაჩერდა იქ და სირიაში გადაცურვა დააპირა. მაგრამ რა კი შეთქმულება მოუწყვეს იუდეველებმა, მაკედონიის გზით მოისურვა დაბრუნება. აზიამდე თან ახლდნენ ბერეიელი სოპატრე პიროსი, თესალონიკელთაგან არისტარქოსი და სეკუნდოსი, დერბელი გაიუსი და ტიმოთე, აზიელთაგან კი ტიქიკოსი და ტროფიმე. ისინი წინ წავიდნენ, რათა ტროაში დაბლოდებოდნენ. ჩვენ კი უფუარობის შემდეგ გავცურეთ ფილიპედან და მეხუთე დღეს მივედით მათთან ტროაში, სადაც შვიდ დღეს გავჩერდით. კვირის პირველ დღეს, როცა პურის გასატეხად შევიკრიბეთ, პავლე ელაპარაკებოდა მათ და რა კი მეორე დღეს აპირებდა გამგზავრებას, შუაღამემდე გაუგრძელდა სიტყვა. ზედა თვალში, სადაც შეკრებილები ვიყავით, ბევრი ლამპარი ენთო. ერთი ჭაბუკი, სახელა დევტიხი, სარკმლის რაფაზე იჯდა. პავლეს რომ სიტყვა გაუგრძელდა, ჭაბუკი ძილქუშმა მოიცვა, მძინარე მესამე სართულიდან გადავარდა და მკვდარი აიყვანეს. ჩამოვიდა პავლე, დაემხო მას, მოეხვია და თქვა: ნუ შეშფოთდებით, რადგან მისი მშვინვა მასშივია. ზევით ავიდა, პური გატეხა და ჭამა, კარგახან საუბრობდა, განთიადამდე, შემდეგ კი წავიდა. ყრმა კი ცოცხალი ამოიყვანეს, რამაც დიდად ანუგეშა ისინი. ჩვენ დავწინაურდით და ასოსისკენ გავცურეთ ხომალდით, რადგან იქიდან უნდა აგვეყვანა პავლე. ასე გვიბრძანა, ვინაიდან თავად ფეხით აპირებდა წამოსვლას. ასოსში რომ ვნახეთ, წამოვიყვანეთ და მიტილენეში მივედით. იქიდან გავცურეთ და მომდევნო დღეს ხიოსის პირდაპირ დავდექით. მეორე დღეს სამოს მივადექით, ტრიგოლიუმში შევჩერდით და ერთი დღის შემდეგ მილეტში მივედით. ავლემ ეფესოსთვის გვერდის ავლა გადაწყვიტა, რათა აზიაში არ დაყოვნებულიყო. ჩქარობდა, უნდოდა მე ერ გასედღეს, თუ მოუხერხდებოდა, იერუსალიმში ყოფილიყო. მილეტიდან კაცი მიავლინა ეფესოში და ეკლესიის უხუცესები დაიბარა. როცა მოვიდნენ, უთხრა: თქვენ იცით, რომ პირველივე დღიდან, რაც აზიაში მოვედი, მუდამ თქვენთან ვიყავი. ვემსახურებოდი უფალს სრული თავმდაბლობით, მრავალი ცრემლითა და განსაცდელით, რაც იუდეველთა შეთქმულებით შემემთხვა. სასარგებლო არაფერი დამიკავებია თქვენთვის, რაც არ გაგიცხადეთ და გასწავლეთ საჯაროდ თუ სახლებში. ვუმოწმებდი იუდეველებსა და ბერძნებს ღვთის წინაშე მონანიებას და ჩვენი უფლის, იესო ქრისტეს რწმენას. და ახლა სულში შეკრული მივდივარ იერუსალიმში და არ ვიცი, იქ რა შემემთხვევა. მხოლოდ სული წმიდა მიმოწმებს და მეუბნება ყველა ქალაქში, რომ ბორკილები და ჭირიმელის. მაგრამ სიცოცხლე არ ადმიღირს,
ოღონდ კი დავასრულებდე ჩემს სარბიელსა და მსახურებას, უფალი ესოსგან რომ მივიღე, რათა დავამოწმო ღვთისმადლის სახარება. და ჰა, ახლა ვიცი, რომ ვეღარი ხილავს ჩემს სახეს ვერც ერთი თქვენგანი, რომელთა შორისაც დავდიოდი და ღვთის სამეფოს ვქადაგებდი. ამიტომ გიმოწმებთ თქვენ ამ დღეს, რომ უბრალო ვარ ყველა სისხლისგან, რადგან არაფერი დამიკავებია და ღმერთის სრულინება განგიცხადეთ. მაშ გაუფრთხილდით საკუთარ თავსაც და თქვენს მთელ სამწყსოსაც, რომლის მეთვალყურედაც დაგაყენათ სული წმიდამ, რათა მწყემსოთ ღმერთის ეკლესია, რომელიც მან საკუთარი სისხლით შეიძინა. რადგან ვიცი, რომ ჩემი წასვლის შემდეგ ულმობელი მგლები შემოგივარდებიან, რომლებიც არ დაინდობენ სამწყსოს. თვით თქვენ გადაცაღდგებიან კაცები, რომლებიც უკუღმართად ილაპარაკებენ, რათა გადაიბირონ მოწაფენი. ამიტომ ფხიზლად იყავით, გახსოვდეთ, რომ სამ წელიწადს, დღე და ღამე, განუწყვეტლივ ცრემლით ვასწავლიდი თითოეულ თქვენგანს. ახლა კი ძმებო, მიგანდობთ უფალს და მისი მადლის სიტყვას, რომელსაც შეუძლია აგაშენოთ და ყველა განწმენდილს შორის მოგცეთ სამკვიდრებელი. არავისი არც ვერცხლი მდომებია, არც ოქრო, არც ტანის ამოსი. თქვენ თვითონ იცით, რომ ეს ჩემი ხელები ემსახურებოდნენ ჩემი და ჩემთან მყოფების საჭიროებებს. ყოველნაირად გიჩვენეთ, რომ ასეთი შრომით უნდა ემსახურებოდეთ უძლურებს და გახსოვდეთ უფალ იესოს სიტყვა, როგორც თქვა: გაცემა მეტი ნეტარებაა, ვიდრე მიღება. ეს რომ თქვა, მუხლი მოიყარა და ყველასთან ერთად ილოცა. მაშინ ატირდნენ ყველანი, ყელზე ეხვეოდნენ და ეამბორებოდნენ პავლეს. უფრო მეტად იმ სიტყვის გამო წუხდნენ, რომ თქვა: ჩემ სახეს ვეღარი ხილავთო და ხომალდამდე მიაცილეს. თავი 21. მათ რომ გამოვეთხოვეთ, გავცურეთ პირდაპირ და მივადექით კოს, ხოლო მეორე დღეს როდოს, იქიდან პატრას. ნახეთ ხომალდი, ფინიკიაში რომ მიდიოდა, ავედით და გავცურეთ. კვიპროსი რომ გამოჩნდა, მარცხნივ მოვიტოვეთ იგი. სირიისკენ გავცურეთ და ტვიროს მივაღწიეთ, რადგან ხომალდი იქ უნდა გადმოეტვირთათ. მოვნახეთ მოწაფეები და შვიდ დღეს გავჩერდით იქ. ისინი სულიწმიდით ეუბნებოდნენ პავლეს, რომ არასულიყო იერუსალიმში. ამ დღეებმა რომ ჩაიარა, გამოვედით და გავწიეთ. ყველანი ცოლშვილით ურთ გამოყვნენ ქალაქგარეთ, ნაპირზე კი მუხლი მოვიყარეთ და ვილოცეთ. გამოვემშვიდობეთ ერთმანეთს და ავედით ხომალდზე. ისინი კი შინ დაბრუნდნენ. დავასრულეთ ცურვა და ტვიროსიდან პტოლემაიდაში მივედით. ძმები მოვიკითხეთ და ერთი დღე მათთან გავატარეთ. მომდევნო დღეს გამოვედით პავლე და მასთან ყოფნი. კესარიას რომ მივაღწიეთ, შევედით შვიდთაგან ერთ-ერთის, ფილიპე მახარებლის სახლში და მასთან დავრჩით. ოთხი ქალიშვილი ჰყავდა მას, წინასწარმეტყველი ქალწულები. მრავალი დღე დავყავით იქ და ამასობაში იუდეიდან წინასწარმეტყველი აგაბოსი ჩამოვიდა. მოვიდა ჩვენთან, აიღო პავლეს სარტყელი, ხელფეხი შეიკრა და თქვა: ასე ამბობს სულიწმიდა, კაცს, ვისაც ეს სარტყელი ეკუთვნის, ასე შეკრავენ იუდეველები იერუსალიმში და წარმართებს გადასცემენ ხელთ. ეს რომ მოვისმინეთ, ჩვენც და იქ აურებიც ვევედრებოდით, არასულიყო იერუსალიმში. მაგრამ პავლემ გვითხრა: რას ჩადით, ტირით და გულს მიტეხთ? მე არათუ შესაკვრელად იერუსალიმში სასიკვდილოთაც კი მზად ვარ უფალ იესოს სახელისთვის. რა კი ვერ შევძელით მისი დაყოლიება, დავწყნარდით და ვუთხარით: იყოს ნება უფლისა. იმ დღეების შემდეგ ჩაბარგებულნი ავედით იერუსალიმს. თან ზოგიერთი კესარიელი მოწაფეც გამოყვა. მათ მიგვიყვანეს მნასონთან, ერთ ძველ კვიპროსელ მოწაფესთან, ვისთანაც ღამე უნდა გავეთია. იერუსალიმში ასულები სიხარულით მიგვიღეს ძმებმა. მომდევნო დღეს პავლე ჩვენთან ერთად შევიდა იაკობთან. მოვიდა ყველა უხუცესიც. მოიკითხა რა ისინი, დაწვრილებით უამბო ყველაფერი, რაც ღმერთმა მისი მსახურებით მოახდინა წარმართებს შორის. მათ კი ეს რომ მოისმინეს, ადიდეს ღმერთი და უთხრეს:
ხედავ ძმაო, რამდენი ათეულობით ათასი მორწმუნეა იუდეველთა შორის. ყველანი რჯულის მოშურნენი არიან. შენზე ამბობენ, რომ მოსესგან განდგომა სასწავლი წარმართებში მცხოვრებ ყველა იუდეველს და ამბობ, რომ არ უნდა წინადაცვითონ თავიანთი შვილები და არც წესჩვეულებებს უნდა მისდიო. რა ვქნათ, ნამდვილად შეიყრება ხალხი შენს მოსვლას რომ გაიგებს. ისე მოიქეცი, როგორც გეტყვით. ჩვენ გვყავს ოთხი კაცი, რომელთაც აღთქმა აქვთ დადებული. წაიყვანე ისინი, მათთან ერთად განიწმიდე, გაიღე მათი ხარჯი, თავი რომ გადაიპარსონ. ამით გაიგებს ყველა, რომ რაც შენზე გაუგიათ, ტყუილია და რომ შენ თვითონ განაგრძობ რჯულის დაცვას. ხოლო იმ წარმართებზე, რომელთაც ირწმუნეს, მივწეროთ ჩვენი გადაწყვეტილება, რომ მოერიდონ კერპშენაწირებს, სისხლს, დამხრჩვალს და სიძვას. მაშინ წაიყვანა ის კაცები პავლემ, მომდევნო დღეს მათთან ერთად განიწმიდა, შევიდა ტაძარში და განწმენდის დღეების შესრულება გამოაცხადა, სანამ თითოეული მათგანისთვის ძღვენს შეწირავდა. შვიდი დღე რომ გავიდა, აზიელმა იუდეველებმა ტაძარში დაინახეს იგი. მთელი ხალხი აღაშფოთეს და ხელი დაადეს მას. ყვიროდნენ, კაცნო, ისრაელიანო, გვიშველეთ, ეს ის კაცია, რომელიც ყველას და ყველგან რჯულისა და ამადგილის წინააღმდეგ უქადაგებს. ახლა ბერძნებით შეიყვანა ტაძარში და შებღალა ეს წმიდა ადგილი. მასთან ერთად ქალაქში ტროფიმე ეფესელი ჰყავდათ დანახული და იფიქრეს, პავლემ ისიც შეიყვანა ტაძარშიო. მთელი ქალაქი შეიძრა, შეგროვდა ხალხი, შეიპყრეს პავლე, გამოათრიეს ტაძრიდან და მყისვე ჩაიკეტა კარი. მოკლა რომ დაუპირეს, ათასის თავს ამბავი მიუვიდა, მღელვარებამ მოიცვაო მთელი იერუსალიმი. მან მყისვე წაიყვანა ჯარისკაცები და ათასის თავები და მათკენ გაეშურა, ხოლო მათ, ათასის თავი და ჯარისკაცები რომ დაინახეს, თავიანებეს პავლეს ცემას. მაშინ ათასის თავი ახლოს მივიდა, გამოიყვანა იგი და ბრძანა ორი ჯაჭვით შეეკრათ. თან იკითხა, ვინ არის და რა ჩაიდინაო. ხალხში ერთნი ერთს გაჰყვიროდნენ, მეორენი მეორეს. მან კი, რა კი ამ აურზაურში სინამდვილის გაგება ვერ შეძლო, მისი ციხესიმაგრეში წაყვანა ბრძანა. კიბეებს რომ მიაღწია, ჯარისკაცებს მისი აყვანა მოუხდათ ბრბოს ძალმომრეობის გამო. ვინაიდან დიდძალი ხალხი მისდევდა და ყვიროდა, აღიგავოს იგი. ციხესიმაგრეში რომ შეჰყავდათ, ჰკითხა პავლე მათასის თავს. შეიძლება რაღაც კითხრა. ხოლო მან უპასუხა, ბერძნული იცი? მას შენ არ ხარ ის ეგვიპტელი, რომელმაც შფოთი ატეხა ამ დღეების წინ და უდაბნოში 4000 ავაზაკი გაიყვანა. უთხრა პავლემ, მე იუდეველი კაცი ვარ, ტარსუსელი, კილიკიის არც თუ უმნიშვნელო ქალაქის მოქალაქე. გთხოვ, ნება მომცე, ხალხს დაველაპარაკო. როდესაც მან ნება დართო, პავლე დადგა კიბეზე, ხელი თანიშნა ხალხს და როცა დიდი სიჩუმე ჩამოვარდა, ებრაულად მიმართა. თავი 22. კაცნო, ძმანო და მამანო, ისმინეთ ჩემი თავის მართლება თქვენ წინაშე. გაიგონეს თუ არა, რომ ებრაულად ელაპარაკებოდა მათ, კიდევ უფრო გაყუჩდნენ. მან თქვა, მე იუდეველი კაცი ვარ, კილიკიის ტარსუსში დაბადებული, ამ ქალაქში გამალიელის ფეხებთან აღზრდილი, ზედმიწევნით განსწავლული მამების რჯულში. ღვთისთვის ისეთივე მოშურნე, როგორც თქვენ ხართ დღეს. ამ გზაზე მავალთ სასიკვდილოდ ვდევნიდი, ბორკილებს ვადებდი და საპყრობილეში ვყრიდი კაცებსაც და ქალებსაც. ამაში მღვდელმთავარიც დამემოწმება და უხუცესთა საბჭოც. მათგან წერილებიც მივიღე დამასკოში მყოფი ძმებისთვის და წავედი, რომ იქაურებიც იერუსალიმში მომეყვანა დასასჯელად. მაგრამ გზაზე მდგარი, დამასკოს რომ ვახლოვდებოდი, შუა დღისას, უეცრად ძლიერი ნათელი გაბრწყინდა ჩემ სირგულის ზეციდან. მიწაზე დავეცი და ხმა მომესმა, რომელმაც მითხრა: სავლე, სავლე, რად მდევნი მე? მივუგე, ვინ ახარ უფალო? მან მითხრა: მე ვარ იესო ნაზარეველი, რომელსაც შენ დევნი. ჩემთან მყოფებმა ციხილეს ნათელი,
მაგრამ ჩემი მოლაპარაკის ხმა არ სმენიათ. ვუთხარი, რა ვქნა უფალო? ხოლო უფალმა მითხრა: ადექი, შედი დამასკოში და იქ გეუწყება ყოველივე, რისი გაკეთებაც გაქვს დავალებული. რა კი იმ ნათლის დიდებისგან ვეღარაფერს ვხედავდი, ჩემთან მყოფებმა ხელჩაკიდული მიმიყვანეს დამასკოში. ვინმე ანანია, რჯულის მიხედვით ღვთისმოშიში კაცი, რომელსაც იქ მცხოვრები ყველა იუდეველი ემოწმებოდა, მოვიდა ჩემთან, გვერდით დამიდგა და მითხრა: სავლე, ძმაო, აგეხილოს თვალი და მე იმ წამსვე დავინახე იგი. მითხრა: ჩვენი მამების ღმერთმა წინასწარ დაგადგინა, რომ შეიცნო მისინება, იხილო მართალი და მისი ბაგიდან ისმინო ხმა, რადგან შენ იქნები მისი მოწმე ყველა ადამიანის წინაშე იმის გამო, რაც იხილე და ისმინე. ახლა რაღა დაყოვნებ, ადექი, მოინათლე, ჩამოირეცხე შენი ცოდვები და უფლის სახელს მოუხმე. ხოლო იერუსალიმში რომ დავბრუნდი და ტაძარში ვლოცულობდი, ხილვა მქონდა. ვიხილე უფალი და მითხრა მან: იჩქარე, მალე გაეცალე იერუსალიმს, რადგან არ მიიღებენ შენს მოწმობას ჩემზე. ვუთხარი: უფალო, მათ იციან, რომ მე საპყრობილეებში ვყრიდი და სინაგოგებში ვცემდი შენს მორწმუნეებს. როცა შენი მოწამის, სტეფანეს სისხლი იღვრებოდა, მეც იქვიდექი, ვიწონებდი ამას და მისი მკვლელების ტანის ამოც ვდარაჯობდი. მითხრა: წადი, შორს გაგზავნ ნიწარმართებთან. ამ სიტყვამდე მოუსმინეს, მერე ხმა აღიმაღლეს და თქვეს: აღიგავოს მიწისპირისგან ასეთი კაცი, რადგან არ არის სიცოცხლის ღირსი. ამას გაჰყვიროდნენ, ტანის ამოს იგლეჯდნენ და ჰაერში მტვრის კორიანტელს აყენებდნენ. ათასისთავმა ბრძანა ციხესიმაგრეში შეეყვანათ იგი, გაეშოლტათ და დაეკითხათ, რათა გაეგოთ, ასე რატომ ღრიალებდნენ მის წინააღმდეგ. ღვედებით რომ დააბეს, პავლემ იქვე მდგომ ასისთავს უთხრა: რა უფლება გაქვთ, რომ განუკითხავად გაშოლტოთ რომის მოქალაქე? ეს რომ ასისთავმა გაიგო, ათასისთავთან მივიდა და უთხრა: რასაპირებ? რომაელი ყოფილა ეს კაცი. მივიდა ათასისთავი და ჰკითხა: მითხარი, რომაელი ხარ? მიუგო: დიახ. უთხრა ათასისთავმა: მე დიდი თანხით მოვიპოვე რომის მოქალაქეობა. ხოლო პავლემ მიუგო: მე კი დაბადებით. მაშინ მყისვე მოეშვნენ, ვისაც მისი დაკითხვა სურდა. ათასისთავს შეეშინდა, როცა გაიგო, რომ რომის მოქალაქია, მან კი შეაბორკინა იგი. მეორე დღეს გადაწყვიტა დანამდვილებით გაეგო, რა ბრალს დებდნენ იუდეველები. შეხსნა ბორკილები და მღვდელმთავრებისა და მთელი სინედრიონის შეკრება ბრძანა. მოიყვანა პავლე და მათ შორის ჩააყენა. თავი 23. პავლემ მზერა მიაპყრო სინედრიონს და თქვა: კაცნო, ძმანო, ყოველივეში კეთილი სინდისით ვმოქალაქეობდი ღვთის წინაშე დღემდე. მღვდელმთავარმა ანანიამ კი თავის წინაშე მდგომ თუბრძანა, რომ სახეში გაერტყათ მისთვის. მაშინ უთხრა პავლემ: ღმერთი ქცემს შენ, თეთრად შეფეთქილო კედელო. მანდი მიტომ ზიხარ, რომ რჯულით განმიკითხო და ურჯულოდ კი ბრძანებ ჩემს ცემას. უთხრეს იქ მდგომებმა: ღვთის მღვდელმთავარს შეურაცხყოფ? უთხრა მათ პავლემ: არ ვიცოდი ძმებო, ეგ თუ მღვდელმთავარი იყო, ვინაიდან დაწერილია: შენი ხალხის მთავარზე აუქსნო იტყვი. იცოდა პავლემ, რომ კრებულში ნაწილი სადუკეველები იყვნენ, ნაწილი კი ფარისევლები, და იყვირა სინედრიონში: კაცნო, ძმანო, მე ფარისეველი ვარ, ფარისევლის ძე, კუდრეთით აღდგო მისი მედისთვის განვიკითხები. ეს რომ თქვა, ფარისევლებსა და სადუკეველებს შორის დავა ჩამოვარდა და გაიყო კრებული, რადგან სადუკეველნი ამბობდნენ: არ არის აღდგომა, არც ანგელოზი და სულიო. ფარისევლები კი ორივეს აღიარებდნენ. ატყდა დიდი აურზაური, წამოდგნენ მწიგნობრები ფარისევლთა მხრიდან, დავობდნენ და ამბობდნენ: ამ კაცში ცუდი ვერაფერი ვპოვეთ, იქნებ სულიან ანგელოზი ელაპარაკებოდა მას, ღმერთს ნუეწინა აღმდეგებით. რა კი შფოთმა იმატა, შეშინდა ათასისთავი, პავლე არ გაგლიჯონო, ამიტომ ჯარისკაცებს უბრძანა
შესულიყვნენ, გამოერიდებინათ იგი მათგან და ციხესიმაგრეში წაეყვანათ. მომდევნო ღამეს უფალი გამოეცხადა მას და უთხრა: გამხნევდი, რადგან როგორც იერუსალიმში მოწმობდი ჩემზე, ისე რომშიც გმართებს დამოწმება. რომ გათენდა, იუდეველთაგან ზოგიერთი შეითქნენ და დაიფიცეს, რომ არ ეჭამათ და არ ესვათ, სანამ პავლეს არ მოკლავდნენ. 40-ზე მეტი იყვნენ შეთქმულები. მივიდნენ ისინი მღვდელმთავრებთან და უხუცესებთან და უთხრეს: დავიფიცეთ, რომ არაფერს ვიგემებთ, სანამ პავლეს არ მოკლავთ. თქვენ და სინედრიონმა 1000 ისტავს შეუთვალეთ, რომ თქვენთან მოიყვანოს იგი, ვითომ უფრო დაძრულებით გინდათ მისი საქმის გამოძიება. ჩვენ კი, ვიდრე თქვენამდე მოაღწევს, მზად ვიქნებით მის მოსაკლავად. შეიტყოეს ვერაგობა პავლეს დისწულმა. წავიდა, შევიდა ციხესიმაგრეში და პავლეს უთხრა. პავლემ კი 100 თავთაგანი იხმო და უთხრა: ეს ჭაბუკი 1000 თავთან მიიყვანე, რაღაც აქვს მისთვის სათქმელი. მანაც წაიყვანა, 1000 თავთან მიიყვანა და უთხრა. პატიმარმა პავლემ დამიძახა და მთხოვა: ეს ჭაბუკი შენთან მომეყვანა, რადგან სათქმელი აქვს შენთვის. 1000 თავმა ხელი მოჰკიდა მას, განზე გაიყვანა და ხითხა: რა არის, რა გაქვს ჩემთვის სათქმელი? მან უთხრა: იუდეველები შეთანხმდნენ ქთხოვონ, რომ ხვალ პავლე სინედრიონში წაიყვანო. თითქოს მისი საქმის უფრო დაწრულებით გამოკვლევა სურდეთ. მაგრამ ნუ დაუჯერებ მათ. 40-ზე მეტი კაცი, რომელთაც ფიცი დადეს, არც ჭამონ და არც სვამ, სანამ პავლეს არ მოკლავენ. ჩასაფრდნენ და გამზადებულნი არიან. შენს ბრძანებას ღაელიან. გაუშვა 1000 თავმა ჭაბუკი. თან უბრძანა: არავის უთხრა, რაც მე შემატყობინეო. გამოიძახა 200 თავთაგანი და უთხრა: ღამის მესამე საათისთვის 200 ჯარისკაცი, 60 ცხენოსანი და 200 შუბოსანი მოამზადეთ კესარიაში წასასვლელად და პირუტყვით პავლეს შესასმელად, რათა გამგებელ ფელიქსთან მიიყვანოთ. თან ეს წერილი მისწერა: კლავდიუს ლისია აღმატებულ გამგებელ ფელიქს, იხარებდე. ეს კაცი იუდეველებმა შეიპყრეს და მისი მოკვლა ჰქონდათ განზრახული. მივედი ჯარის კაცებით და როცა გავიგე, რომ რომის მოქალაქია, გამოვარიდე მათ. მინდოდა გამეგო, რაში ადანაშაულებდნენ და სინედრიონში მივუყვანე მათ. აღმოვაჩინე, რომ მათი რჯულის საკითხებში დაუდევთ ბრალი მისთვის, მაგრამ ისეთი არაფერი დაუშავებია, რომ სიკვდილის ან ბორკილების ღირსი იყოს. ხოლო როდესაც გავიგე, რომ ამ კაცის წინააღმდეგ შეითქნენ, დაუყოვნებლივ გამოვგზავნე შენთან. ბრალმდებლებსაც ვუბრძანე, შენს წინაშე ილაპარაკონ მასზე. იცოცხლე. ამრიგად ჯარისკაცებმა ბრძანებისამებრ წაიყვანეს პავლე და ღამით მიიყვანეს ანტიპატრიამდე. მეორე დღეს კი ცხენოსნებს გააყოლეს იგი და თვითონ ციხესიმაგრეში დაბრუნდნენ. მათ კი, რომლებიც კესარიაში მივიდნენ, გამგებელს წერილი გადასცეს და პავლეც წარუდგინეს. გამგებელმა წაიკითხა წერილი და ჰკითხა: საიდან ხარო? როცა შეიტყო, რომ კილიკიიდან იყო, თქვა: მაშინ მოგისმენ, როცა შენი ბრალმდებლებიც მოვლენ და ბრძანა ჰეროდესეულ პრეტორიუმში ხოლოდათ. თავი 24. ხუთი დღის შემდეგ მოვიდა მღვდელმთავარი ანანია. თან მოიყოლა უხუცესები და ვინმე მჭევრმე ტყველი ტერტულუსი, რომლებმაც გამგებელთან უჩივლეს პავლეს. როდესაც უხმეს, ტერტულუსმა მისთვის ბრალის დადება დაიწყო და თქვა: აღმატებულო ფელიქს, ყველგან და ყოველთვის მადლიერებით ვაღიარებთ, რომ შენი წყალობით სრული მშვიდობა გვაქვს და შენს მზრუნველობას ვუმადლით ამ ხალხის კეთილდღეობას. მაგრამ ზედმეტად რომ არ შეგაწუხოთ, გთხოვთ, მოკლედ მოგვისმინო შენთვის ჩვეული მოთმინებით. ჩვენ ეს კაცი მავნებლად, თელ მსოფლიოში მცხოვრებ იუდეველთა შორის, შფოთისამტეხად და ნაზარეველთა სექტის წინამძღოლად ვცანით, რომელმაც ტაძრის შებღალვაც კი სცადა. ჩვენ შევიპყარით იგი და გვინდოდა ჩვენი რჯულის მიხედვით გაგვესამართლებინა. მაგრამ მოვიდა 1000 თავი ლისია და დიდი ძალმომრეობით გამოგვტაცა ხელიდან,
და მის ბრალმდებლებსაც გვიბრძანა შენთან მოსვლა, რომ შენ თავად შეგძლებოდა გაგეგო, რა შეგდებთ ბრალს. იუდეველებმაც დაადასტურეს, თქვეს, ასეაო. გამგებელმა რომ ანიშნა, ილაპარაკეო, მიუგო პავლემ. ვიცი რომ მრავალი წელია ამ ხალხის სამართლიანი მსაჯული ხარ, ამიტომ თამამად დავიცავ თავს. თვითონვე შეგიძლია შეიტყო, რომ 12 დღეზე მეტი არ არის, რაც იერუსალიმში ავედი თაყვანის საცემად. არც ტაძარში ვუნახი ვარ ვინმეს, რომ ვინმესთან მედავოს, ან ხალხი ამეშფოთებინოს, არც სინაგოგაში და არც ქალაქში. შენს წინაშე ვერც იმას დაამტკიცებენ, რაშიც ახლამდებენ ბრალს. იმას კი ვაღიარებ შენთან, რომ იმ გზით, ესენი მწვალებლობას რომ უწოდებენ, მე ნამდვილად ვემსახურები მამების ღმერთს და მწამს ყოველივე, რაც ეთანხმება რჯულს და რაც წინასწარ მეტყველებმა დაწერეს. და მაქვს ღმერთის იმედი, რომ იქნება მკვდრეთით აღდგომა, როგორც მართალთა, ისე უკეთურთა, რასაც თავად ესენიც მოელია. ამიტომ ვცდილობ ყოველთვის, ყველაფერში უმწიკლო სინდისით ვიყო ღვთისა და კაცთა წინაშე. მრავალი წლის შემდეგ მოვედი ჩემი ერისთვის მოწყალებისა და შესაწირის მოსატანად. ამგვარად, განწმენდილი, ხალხისა და შფოთის გარეშე მნახეს ტაძარში აზიელმა იუდეველებმა. ისინი უნდა გამოცხადებულიყვნენ შენს წინაშე და დაედოთ ბრალი, თუ კი რაიმე ჰქონდათ ჩემს წინააღმდეგ. ანდა, თვითონ ამათ თქვან, რა ბრალი ნახეს ჩემში, როცა სინოდრიონის წინაშე ვიდექი. გარდა იმერთი სიტყვისა, მათ შორის მდგომმა რომ წამოვიძახე. კუდრეთით აღდგომის იმედისთვის განვიკითხები მეთქი თქვენს წინაშე დღეს. რა კი კარგად იცნობდა ამ გზას, ფელიქსმა ვადა გადაუდო მათ და უთხრა. ათასისთავი ლისია რომ მოვა, მაშინ განვიხილავო თქვენს საქმეს. ასისთავს უბრძანა, დაეცვა პავლე, მაგრამ ისე, რომ არ შეეწუხებინათ და არც მისი ახლობლებისთვის აეკრძალა ვინმეს, მის საჭიროებებზე ზრუნვა. რამდენიმე დღის შემდეგ ფელიქსი მოვიდა, თან თავისი იუდეველი მეუღლე, დრუსილა ახლდა. მოუხმო პავლეს და ქრისტე იესოში რწმენის შესახებ გამოკითხა. პავლემ სამართლიანობაზე, თავშეკავებასა და მომავალ განკითხვაზე ილაპარაკა. ამიტომ ფელიქსი შეშინდა და უთხრა. ახლა წადი და როცა მოვიცლი დაგიძახებ. თანაც იმედი ჰქონდა, რომ პავლე თავისუფლების სანაცვლოდ ფულს შესთავაზებდა. ამიტომ ხშირად უხმობდა და ესაუბრებოდა მას. ორი წელი რომ შეუსრულდა, ფელიქს შემცვლელი მოუვიდა. პორციუს ფესტუსი. ფელიქს იუდეველების მომადლიერება უნდოდა და პავლე პატიმრობაში დატოვა. თავი 25. ფესტუსი სამთავროში რომ ჩავიდა, სამი დღის შემდეგ იერუსალიმს გაემგზავრა კესარიიდან. მღვდელმთავრებმა და წარჩინებულმა იუდეველებმა მას პავლეს წინააღმდეგ თავიანთი სარჩელის შესახებ აცნობეს და შეევედრნენ, იერუსალიმში გამოეძახა პავლე, რომ გზაში ჩასაფრებოდნენ და მოეკლათ. მაგრამ ფესტუსმა მიუგო, პავლე კესარიაშია მეთვალყურეობის ქვეშ და მალე თვითონაც იქ მივე მგზავრებიო და თქვა, ახლა, რომელ თქვენგანსაც შეუძლია, წამომყვეს და თუ იმ კაცს რაიმე დანაშაული აქვს, ბრალი დაასდოს. 10 თუ 8 დღე დაჰყო მათ შორის და დაბრუნდა კესარიაში. მეორე დღეს დაჯდა მსაჯულის ადგილზე და პავლეს მოყვანა ბრძანა. მოვიდა თუ არა, იერუსალიმიდან ჩამოსულმა იუდევლებმა პავლე შუაში ჩაიყენეს და ბევრი მძიმე ბრალდება წაუყენეს, თუმცა მათი დამტკიცება ვერ შეძლეს. მან კი თავის გასამართლებლად თქვა, არაფერი შემიცოდავს არც იუდეველთა რჯულის, არც ტაძრის, არც კეისრის წინააღმდეგ. ფესტუს იუდეველთა გულის მოგება უნდოდა და უპასუხა პავლეს. იქნებ იერუსალიმში გინდა ასვლა, რომ იქ გასამართლდე ჩემს წინაშე ამის გამო. ხოლო პავლე მუთხრა, კეისრის სამსჯავროს წინაშე ვდგავარ, სადაც ჯერ არ სკიდეთ ჩემი განკითხვა. იუდეველთათვის არაფერი დამიშავებია, როგორც თვითონაც კარგად იცი. თუ მართალი არა ვარ და რაიმე ისეთი ჩავიდინე, რომ სიკვდილს ვიმსახურებ, არ გავექცევი სიკვდილს. ხოლო რაშიც ესენი მდებენ ბრალს, თუ ყველაფერი ტყუილია,
არავის შეუძლია მათ ხელთ გადამცეს. კეისრის სამსჯავროს მოვითხო. მაშინ ფესტუსი მოეთათბირა თავის საბჭოს და უპასუხა. კეისრის სამსჯავროს მოითხო და წახვალ კეისართან. რამდენიმე დღის შემდეგ მეფე აგრიპა და ბერნიკე მივიდნენ კესარიაში ფესტუსის მოსაკითხად. მრავალი დღე დახვეს იქ და უთხრა ფესტუსმა მეფეს პავლეზე. ერთი კაცია, რომელიც ფელიქსმა დატოვა პატიმრად. იერუსალიმში რომ ვიყავი, მღვდელმთავრებმა და იუდეველთა უხუცესებმა შემომჩივლეს მასზე და მისი დასჯა მთხოვეს. ვუთხარი, არ სჩვევიათ მეთქი რომაელებს სასიკვდილოდ ვინმეს გადაცემა, სანამ ბრალდებულს პირისპირ არ დაუდგებიან ბრალდებელნი, რათა თავის მართლების საშუალება მიეცეს მას. აქ რომ მოვიდნენ, მეორე დღეს დაუყოვნებლივ დავჯექი მსაჯულის ადგილზე და უბრძანე იმ კაცის მოყვანა. ბრალდებლები გარშემო ეხვივნენ მას, მაგრამ ვერც ერთი ისეთი ბრალდება ვერ წაუყენეს, რასაც მე ვარაუდობდი. რაღაცას ედავებოდნენ თავიანთ სარწმუნოებასა და ვიღაც გარდაცვლილ იესოზე, რომელზეც პავლე ამბობდა ცოცხალიაო. ამ საქმის გარჩევა რომ გამიძნელდა, ვუთხარი, ხომ არ გინდა იერუსალიმში წახვიდე და იქ გასამართლდე მეთქი. მაგრამ პავლემ მოითხოვა, მისი საქმე ავგუსტუსის განსახილველად დაეტოვებინათ. მეც ვბრძანე, დაცვის ქვეშ იყოლიო, ვიდრე კეისარს გავუგზავნი. უთხრა აგრიპამ ფესტუსს, მეც მინდა იმ კაცის მოსმენა, ხოლო მან უპასუხა, ხვალვე მოუსმენ მას. მეორე დღეს, როცა აგრიპა და ბერნიკე დიდი ზარზე იმით მოვიდნენ და ათასის თავებთან და ქალაქის წარჩინებულ მოქალაქეებთან ერთად შევიდნენ დარბაზში, ფესტუსის ბრძანებით პავლეც მოიყვანეს. თქვა ფესტუსმა, მეფე აგრიპავ და ყველა აქ დამსწრე კაცნო, თქვენ ხედავთ იმას, ვის გამოც მრავალი იუდეველი მოდიოდა ჩემთან იერუსალიმშიც და აქაც ყვირილით, მეტი აღარ უნდა იცოცხლოსო, მაგრამ როგორც მივხვდი, მას სიკვდილის ღირსი არაფერი ჩაუდენია. და რა კი თვითონ მოითხოვა ავგუსტუსის სამსჯავრო, გადავწყვიტე გავგზავნო იგი. დამაჯერებელი კი არაფერი მაქვს, რომ მივწერო ხელმწიფეს. ამიტომ მოვიყვანე თქვენს წინაშე, უფრო კი შენს წინაშე, მეფე აგრიპავ, რათა დაკითხვის მერე მეც მქონდეს რაიმე მისაწერი. ვინაიდან უაზრობად მიმაჩნია პატივნის გაგზავნა მისი ბრალდების გარეშე. თავი 26-ე. უთხრა აგრიპამ პავლეს, ნება გეძლევა საკუთარ თავზე ილაპარაკო. მაშინ პავლემ ხელი გაიწოდა და თავის დასაცავად თქვა. ბედნიერად ვთვლი ჩემს თავს, მეფე აგრიპავ, რომ დღეს შემიძლია შენს წინაშე ვიმართლო თავი ყველაფერში, რაშიც იუდეველები მდებენ ბრალს. მით უმეტეს, რომ იუდეველთა ყველა ჩვეულებასა და სადავო საკითხს იცნობ. ამიტომ გთხო, სულ გრძელად მომისმინო. ყველა იუდეველმა იცის ჩემი ცხოვრება სიჭაბუკიდან, რომელიც იმ თავითვე ჩემს ხალხში, იერუსალიმში გავატარე. დიდი ხანია მიცნობენ და შეუძლიათ დამემოწმონ, თუ მოისურვებენ, რომ მე ჩვენი უზუსტესი სარწმუნოების მიმდინარეობის მიხედვით ვცხოვრობდი, როგორც ფარისეველი. და ახლა იმ აღთქმის იმედის გამო ვდგავარ სამსჯავროს წინაშე, რომელიც ღმერთმა ჩემს მამებს მისცა, რომლის ასრულების იმედი აქვს ჩვენს 12 ტომს, დღედაღამ გულმოდგინედ რომ ემსახურება ღმერთს. სწორედ ამ იმედისთვის მდებენ ბრალს იუდეველები, მეფე. დაუჯერებლად რატომ უნდა მიაჩნდეს ვინმეს, რომ ღმერთი მკვდრებს აღადგენს? მართალია, მეც ვფიქრობდი, რომ ყველა ღონე უნდა მეხმარა იესო ნაზარეველის სახელის წინააღმდეგ. ასეც ვიქცეოდი იერუსალიმში. და მღვდელმთავართა მიერ მოცემული ძალაუფლებით აღჭურვილმა მრავალი წმიდანი ჩავყარე საპყრობილეში და მათ დახოცვაზე თანხმობას ვიძლეოდი. ყველა სინაგოგაში მრავალგზის ვტანჯავდი მათ და ვაიძულებდი დაეგმოთ. მეტის მეტად გამძვინვარებული სხვა ქალაქებშიც ვდევნიდი მათ. სწორედ ამისთვის მივდიოდი დამასკოში მღვდელმთავართა ძალაუფლებითა და დავალებით. შუა დღისას მეფევ, გზაზე ციდან გადმოსული, მზეზე ბრწყინვალე სინათლე ვიხილე, რომელიც მე და ჩემს თანამგზავრებს მოგვეფინა. შუა დღისას, მეფევ,
გზაზე ციდან გადმოსული, მზეზე ბრწყინვალე სინათლე ვიხილე, რომელიც მე და ჩემს თანამგზავრებს მოგვეფინა. ყველანი მიწაზე დავემხეთ, ხმა მომესმა, რომელმაც ებრაულ ენაზე მითხრა. „საულ, საულ, რად მდევნი მე? გაგიჭირდება დეზის წინააღმდეგ დარტყმა. მივუგე, ვინ ხარ უფალო?“ მითხრა. „მე ვარ იესო, რომელსაც შენ სდევნი. წამოდექი, ფეხზე დადექი, რადგან იმისთვის გამოგეცხადე, რომ სახურად და მოწმედ დაგაყენო იმისა, რა ციხილე და რასაც გიჩვენებ. რადგან გამოგარჩიე ამ ხალხისგან და წარმართებისგან, რომლებთანაც ახლა გგზავნი, მათი თვალების ასახელად, წყვდიადიდან სინათლისკენ და სატანის ძალაუფლებიდან ღმერთისკენ მოსაქცევად, რათა ჩემ დამირწმენით მათაც მიიღონ ცოდვების მიტევება და ადგილი გაწმენდილთა შორის. ამიტომ არ ვეურჩე ზეცი ურჩვენებას, მეფე აგრიპავ. პირველად დამასკოსა და იერუსალიმის მკვიდრთ, მერე კი იუდეის მთელ ქვეყანას და აგრეთვე წარმართებს ვუქადაგებდი მონანიებას, ღვთისკენ მოქცევას და მონანიების ღირსი საქმეების აღსრულებას. ამისათვის შემიპყრეს ტაძარში იუდაველებმა და მოკლა დამიპირეს. მაგრამ ღვთის შეწევნით დღემდე ვდგავარ, ვუმოწმებ მცირესა და დიდს და არაფერი მითქვამს იმაზე მეტი, რასაც წინასწარ მეტყველნი და მოსე ამბობდნენ მომავალ მოვლენებზე, რომ უნდა წამებულიყო ქრისტე და პირველი აღმდგარიყო მკვდართაგან და სინათლე ექადაგა ამ ხალხისთვის და წარმართებისთვის. თავს რომ ასე იცავდა, ქრისტუსმა ხმამაღლა თქვა: „შეიშალე პავლე, დიდ წიგნიერებას სიგიჟემდე მიყავხარ.“ პავლემ კი მიუგო: „მე არ შევშლილვარ, აღმატებულო ქრისტუს, არამედ ჭეშმარიტებასა და კეთილგონიერების სიტყვებს ვლაპარაკობ. იცის ეს ამბავი მეფემ, რომლის წინაშეც თამამად ვლაპარაკობ. არ მჯერა, რომ მისთვის აქედან რაიმე იყოს დაფარული, რადგან ეს სადღაც გადაკარგულში არ მომხდარა. წინასწარმეტყველების თუ გწამს, მეფე აგრიპავ?“ „ვიცი რომ გწამს.“ აგრიპა მუთხრა პავლეს: „ცოტაც და დამარწმუნებ ქრისტიანად მოვიქცე.“ პავლემ კი თქვა: „ღმერთს ვევედრები, რომ ადრე თუ გვიან, არა მხოლოდ შენ, არამედ ყველა, ვინც დღეს მისმენს, ისეთი გახდეს, როგორიც მე ვარ, ოღონდ ამ ბორკილების გარეშე. ეს რომ თქვა, მეფე და გამგებელი, ბერნიკე და მასთან მსხდომი წამოიშალნენ, განზე გადგნენ და ერთმანეთს უთხრეს: „ეს კაცი არაფერს აკეთებს ისეთს, სიკვდილს ან ბორკილებს რომ იმსახურებდესო.“ ხოლო აგრიპა მუთხრა ფესტუსს: „შეიძლებოდა ამ კაცის გათავისუფლება, კეისრის სამსჯავრო რო არ მოეთხოვა.“ თავი 27. იტალიაში ჩვენი გადაცურვა რომ გადაწყდა, პავლე და ზოგიერთი სხვა პატიმარი ავგუსტუსის კოჰორტის ასისტავს, სახელად იულიუს გადასცეს. ავედით ადრიმატიუმის ხომალდზე, რომელსაც აზიის სანაპიროებზე უნდა გაევლო და გავემგზავრეთ. თესალონიკელი არისტარქოს მაკედონელიც ჩვენთან იყო. მეორე დღეს სიდონს მივადექით. იულიუსმა პავლეს მიმართ კაცთმოყვარეობა გამოიჩინა და ნებადართო მეგობრებთან წასულიყო, რათა შემწეობა მიეღო მათგან. იქიდან გამგზავრებულებმა კვიპროსისკენ გავცურეთ პირქარის გამო. განვლეთ ზღვა კილიკიისა და პამფილიის გასწვრივ და ლიკიას მირაში მივედით. იქ ასისთავმა ალექსანდრიული ხომალდი მონახა, რომელიც იტალიისკენ მიცურავდა და იმ ხომალდზე გადაგვსხა. მრავალი დღე ნელა მივცურავდით და როგორც იქნა გავუსწორდით კრიდონს. ჩვენთვის არახელსაყრელი ქარის გამო წინ ვეღარ წავიწიეთ და სალმონის მხრიდან კრეტასთან მივცურეთ. მას რომ გავწდით, მივადექით კეთილ ნავსაყუდლად წოდებულ ადგილს, რომელსაც ქალაქი ლასია ემიჯნებოდა. რა კი საკმაოდ დიდი დრო გავიდა და ნაოსნობაც გაძნელდა, ვინაიდან მარხვა უკვე გასული იყო, პავლე მურჩია მათ: „კაცნო, ვხედავ, რომ ეს ნაოსნობა საზიანო და დანაკარგიანი იქნება არა მარტო ტვირთისა და ხომალდისთვის, არამედ ჩვენი სიცოცხლისთვისაც. მაგრამ ასისთავი მესაჭესა და ხომალდის მეპატრონეს უფრო ენდობოდა, ვიდრე პავლეს სიტყვებს.
ნავსადგური მოუხერხებელი იყო გამოსაზამთრებლად. ამიტომ უმრავლესობამ იქიდან გამგზავრება ისურვა, რომ როგორმე ფინიკიამდე მიაღწიათ და იქ გამოეზამთრათ, კრეტას ნავსადგურში, რომელიც სამხრეთ-დასავლეთისა და ჩრდილო-დასავლეთისაკენაა მიქცეული. სამხრეთის ქარმა რომ დაუბერა, იფიქრეს, საწადელს ვეძიეთო, ღუზა ასწიეს და გასცურეს კრეტას გასწურებ. მაგრამ სულ მალე ევროკლიდონად წოდებული ქარბორბალა ამოვარდა. წარიტაცა ხომალდი და რაკი აღარ შეგვეძლო ქარის გამკლავება, დავნებდით და დაგვაქროლებდა. ჩავუქროლეთ პატარა კუნძულს, რომელსაც კაუდა ერქვა. როგორღაც მოვახერხეთ ნავის შენარჩუნება. მაღლა რომ ამოათრიეს, მერე ხომალდს ბაგირები შემოარტყეს ირგვლივ. შეშინებულებმა სირტის ზიარ გავირიყოთო, აფრა დაუშვეს და ასე გაქროლდნენ. რაკი კვლავ ძლიერად დაგვაქროლებდა ქარიშხალი, მეორე დღეს ტვირთის გადაყრა დავიწყეთ. მესამე დღეს კი საკუთარი ხელით გადაყარეს ხომალდიდან აღჭურვილობა. რადგან მრავალი დღის განმავლობაში არც მზე ჩანდა, არც ვარსკვლავები და არც ქარიშხალი ცხრებოდა, გადარჩენის ყოველგვარი იმედი გადაგვეწურა. დიდი ხნის უჭმელობის შემდეგ პავლე დადგა მათ შორის და თქვა: კაცნო, ჩემთვის რომ დაგეჯერებინათ და არ წამოსულიყავით კრეტადან, ამ ზიანსა და დანაკარგს აღარ ნახავდით. ახლა კი გირჩევთ გამხნევდეთ. ყველანი გადარჩებით ხომალდის გარდა. რადგან წუხელ იმ ღმერთის ანგელოზი გამომეცხადა, რომელსაც მე ვეკუთვნიდა ვემსახურები და მითხრა: ნუგეშინია პავლე, შენ კეისრის წინაშე უნდა წარსდგე და ჰა, ღმერთმა გაჩუქა ყველა, ვინც შენთან ერთად მოცურავს ხომალდით. ამიტომ გამხნევდით კაცნო, ვინაიდან მწამს ღვთისა, რომ ისე მოხდება, როგორც მე უწყა. რომელიმე კუნძულზე უნდა გავირიყოთ. ადრიატიკის ზღვაში ქროლვის მე-14 ღამეს, შუა ღამისას, მიხვდნენ მეზღვაურები, რომ რომელიღაც სანაპიროს უახლოვდებოდნენ. გაზომეს სიღრმე და 20 მხარი აღმოჩნდა. შემდეგ კვლავ გაზომეს და 15 მხარი აღმოჩნდა. შეეშინდათ, კლდოვან ადგილებზე არ მოხვედრილიყავით და კიჩოდან 4 ღუზა ჩააგდეს გათენების მოლოდინში. მეზღვაურებმა ხომალდიდან გაქცევა დააპირეს და ზღვაში ნავის ჩაშვება დაიწყეს იმ საბაბით, თითქოს ხომალდის წინიდანაც უნდა ჩაეშვათ ღუზა. მაშინ პავლემ ასისტავსა და ჯარისკაცებს უთხრა: თუ ისინი ხომალდზე არ დარჩნენ, ვეღარ გადარჩებით. მაშინ ჯარისკაცებმა საბელები გადაჭრეს და ნავი ზღვაში ჩავარდა. სანამ გათენდებოდა, ყველას შეაგონებდა პავლე საჭმელი ეჭამათ. ეუბნებოდა: დღეს მე-14 დღეა, რაც უჭმელნი ხართ და არაფერი გიგემიათ. ამიტომ გთხოვთ ჭამოთ, ვინაიდან ეს თქვენივე გადასარჩენადაა საჭირო, რადგან არც ერთი თქვენგან ის თავიდან მეწვიც კი არ დაიკარგება. ეს რომ თქვა, აიღო პური, ყველას წინაშე მადლობა შესწირა ღმერთს, გატეხა და ჭამა დაიწყო. მაშინ ყველანი გამხნევდნენ და მათაც მიიღეს საკვები. ხომალდზე სულ 276 სული ვიყავით. დანაყრებულებმა ზღვაში ხორბლის გადაყრით დაიწყეს ხომალდის შემსუბუქება. რომ გათენდა, სანაპირო ვერ იცნეს, მხოლოდ ერთი ყურე შენიშნეს. სწორედ იგაირჩიეს ხომალდის შეყენება, თუ კი მოახერხებდნენ. გადაჭრეს ღუზები და მიატოვეს ზღვაში. ერთდროულად დახსნეს საჭის თოკები. ქარის საწინააღმდეგოდ მცირე აფრა აუშვეს და ნაპირისკენ აიღეს გეზი. მეჩეჩს ვეღარ მოერიდნენ და მასზე დაჭდა ხომალდი. ცხვირი უძრავად ჩაერჭო წყალში. კიჩო კი აბუბუქრებული ტალღებისკან ილეწებოდა. ჯარისკაცები მზად იყვნენ პატიმრები დაეხოცათ, რომ რომელიმეს არ გაეცურა და არ გაქცეულიყო. მაგრამ მას ისთავს, პავლეს გადარჩენა უნდოდა და ამიტომ არ დართო ამის ნება. ბრძანა, ვისაც ცურვა შეეძლო, პირველი გადაშვებულიყო და ხმელეთზე გასულიყო. დანარჩენები კი ზოგი ფიცარს მოსჭიდებოდა, ზოგი ხომალდის ნამსხვრევს, რომ როგორმე თავი გადაერჩინათ. ამგვარად ყველამ მიაღწია ხმელეთს. თავი 21. გადარჩენილებმა მერეღა შევიტყვეთ, რომ კუნძულს მელიტა ერქვა. იქაურებმა უჩვეულო კაცთმოყვარეობა გამოიჩინეს.
წვიმასა და სიცივეში ცეცხლი დაგვინთეს და ყველას გაგვიმას პინძლდნენ. პავლემ ბლომად ფიჩხი მოაგროვა და ცეცხლს შეუკეთა. სიცხის გამო გველი გამოძვრა და ხელზე შემოეხვია მას. ადგილობრივებმა მის ხელზე შემოხვეული გველი რომ დაინახეს, ერთმანეთს გადაულაპარაკეს. ეს კაცი ნამდვილად კაცის მკვლელია, ზღვას კი გადაურჩა, მაგრამ სამართალი სიცოცხლის ნებას არ აძლევსო. მაგრამ მან ხელი დაიქნია და გველი ცეცხლში ჩააგდო, ისე რომ არაფერი ვნებია. ისინი კი ელოდნენ, დასივდება ან უცბად დაეცემაო მკვდარი. მაგრამ რა კი დიდი ხანი გავიდა და დაინახეს, რომ არაფერი ევნო, აზრი შეიცვალეს და ამბობდნენ, ღმერთი ყოფილაო. იმ ადგილას კუნძულის მთავარს, სახელად პუბლიუს, მამული ჰქონდა. მან მიგვიღო და სამ დღეს მეგობრულად გვიმას პინძლა. პუბლიუსის მამა, ციებცხელებითა და ნაწლავთას ნეულებით გატანჯული, ლოგინად იყო ჩავარდნილი. შევიდა მასთან პავლე, ილოცა, ხელები დაასხა და განკურნა. ამამბის შემდეგ, ვისაც კი რაიმე სენი სჭირდა ამ კუნძულზე, მოდიოდა და იკურნებოდა. მათ თავის მხრივ დიდი პატივი ქცეს და წამოსვლისას საგზლით მოგვამარაგეს. სამი თვის შემდეგ დიოსკურიის ნიშნის მატარებელი ალექსანდრიული ხომალდით გავემგზავრეთ, რომელსაც კუნძულზე გამოეზამთრა. სირაკუზაში ჩავედით და სამი დღე დავყავით იქ. იქიდან წამოვედით და რეგიუმს მივადექით. ერთი დღის შემდეგ სამხრეთის ქარმა დაქროლა და მეორე დღეს პუტეოლის მივაღწიეთ. სადაც ძმები ვნახეთ და მათი თხოვნით, შვიდ დღეს დაღჭით იქ, ხოლო შემდეგ რომში ჩავედით. იქაურმა ძმებმა გაიგეს ჩვენი ამბავი და ჩვენს შესახვედრად აპიუსის მოედანსა და სამ ფუნდუკამდე გამოვიდნენ. ისინი რომ დაინახა, პავლემ ღმერთს მადლობა შესწირა და გამხნევდა. როცა რომში მივედით, პავლეს უფლება მისცეს თავისთვის ცალკე ეცხოვრა, მის მცველ ჯარისკაცთან ერთად. სამი დღის შემდეგ პავლემ წარჩინებული იუდეველები მოიწვია. რომ შეგროვდნენ, უთხრა: კაცნო, ძმანნო, მე არაფერი ჩამიდენია ხალხისა და მამათა წესების წინააღმდეგ. მაგრამ მაინც დამაპატიმრეს იერუსალიმში და რომაელთა ხელთ გადამცეს. მათ დამკითხეს და ჩემი გათავისუფლება მოინდომეს, ვინაიდან არავითარი სასიკვდილო ბრალი არ მიმიწვის. მაგრამ რა კი იუდეველნი წინახმიდგნენ, იძულებული გავხდი კეისრის სამსჯავრო მომეთხოვა, თუმცა იმიტომ არა, რომ ჩემი ხალხისთვის დამედო ბრალი. ამ მიზეზით მოგიწვიეთ, რომ მენახეთ და მელაპარაკა თქვენთან, რადგან ისრაელის სასუებისთვის ვარ ამ ჯაჭვებით შეკრული. მათ კი უთხრეს: ჩვენ არც წერილი მიგვიღია შენზე იუდეიდან და არც აქ ჩამოსულ რომელიმე ძმას უთქვამს შენზე რაიმე ბოროტი. მაგრამ გსურს შენგან იმის მოსმენა, რას ფიქრობ, რადგან ვიცით, რომ ამ სექტას ყველგან ეწინააღმდეგებია. დღე დაუნიშნეს და ბევრი მივიდა მის სადგომში. პავლე დილიდან საღამომდე არწმუნებდა მათ და უმოწმებდა ღმერთის სამეფოზე და მოსეს რჯულიდან და წინასწარმეტყველთაგან იესოს შესახებ უდასტურებდა. ერთნი ერწმუნნენ მის ნალაპარაკებს, სხვებმა კი არ ირწმუნეს. რომ ვერ შეთანხმდნენ და წასვლა დააპირეს, პავლემ უთხრა მათ: კარგად უთხრა სულიწმინდამ თქვენს მამებს ესაია წინასწარმეტყველის პირით. მიდი ამ ხალხთან და უთხარი: სმენით მოისმენთ და ვერ გაიგებთ, ხილვით იხილავთ და ვერ დაინახავთ, რადგან გაუხეშდა ამ ხალხის გული, ყური დაუმძიმდათ და თვალი დაებინდათ, რომ თვალით ვერ იხილონ, ყურით ვერ ისმინონ, გულით ვერ გაიგონ და არ მოიქცნენ, რომ გამკურნა ისინი. ამრიგად იცოდეთ, რომ ღვთის ხსნა მოევლინა წარმართებს და მოისმენენ კიდეც ისინი. ეს რომ თქვა, წავიდნენ იუდეველნი და დიდი მსჯელობა გამართეს ერთმანეთში. ხოლო პავლე მთელი ორი წელი ცხოვრობდა თავის ნაქირავებში და ღებულობდა მასთან მიმსვლელებს. ღმერთის სამეფოს ქადაგებდა და გაბედულად და დაუბრკოლებლად ასწავლიდა უფალიესო ქრისტეზე.